მოკლედ, მოგესალმებით ყველას. ამერიკული პოდკასტი. აი ესეთ უჩვეულო ალბათ გაგიკვირდათ, რომ არ ვართ ახლა იმ ოფისში, სადაც ძირითადად ვართ ხოლმე. ამას აქვს თავისი მიზეზები, ამიტომ ნელ-ნელა ამ ყველაფერს გაგაცნობთ, რატომ ხდებით ერთმანეთს ამ ფორმატში. პირველ რიგში, როგორც დაგკვირდით, ჩემი თანაწამყვანი აგერ მალხაზ რამიშვილი და ჩვენი სტუმარი ზურა კაპანაძე იქნებიან. დღეს ჩვენი სამეული ვისაუბრებთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე და ყველაფერს აგიხსნის თუ რასთან დაკავშირებით მოხდა ამ ფორმატში ჩვენი ის არის ჩემთვისაც ახალი გამოცდილებაა. თქვენ კი გაქვთ ამ პოდკასტების ჩაწერის გამოცდილება, მაგრამ ხო, რაღაცა განსხვავებული გარემოში ვარ და ხო, კი, მაგრამ იცი რა არის, უკვე დაგიგროვდათ გამოცდილება, მაგრამ სივრცის ცვლილება ის სხვა ოთახშიც რო ჩაგეწერათ, უკვე ის იქნებოდა რა, ცვლილება და აბსოლუტურად სხვა გარემოში კიდე უფრო ის არის. ამიტომ რაღაც თანაბარ იმაში ვარ. როგორ მოგწონთ? ახლა ეს სივრცე. მე მომწონს სტაფი ძალიან ისეთი მეგობრული ხალხია. კი, ანუ ეს ჩვენ ხო ბიზნესზე უნდა ვისაუბროთ, ეს არის ბიზნეს მოდელი, რომელიც შეიძლება გახდეს აი რაღაცნაირად გაიდივით, როგორი ბიზნესები შეიძლება გააკეთონ ქართველებმა, მათ შორის ამერიკაში ან ამერიკული გამოცდილებით საქართველოში, ანუ ყველგან მუშაობს მენეჯმენტის ისეთი უნარები, რომელიც არის მოთხოვნადი ბაზარზე. ხო, ამ ხალხმა შეძლო გაეკეთებინა ესეთი მოდელი, რომელიც არ არის მხოლოდ აი მოდი და ჩაწერე. ჩვენ დაგეხმარებით მონტაჟში, გახმოვანებაში, რეკლამაში, ანუ სრული პაკეტი აქვს, ხო? ამიტომ ეს შეიძლება იყოს შესაძლებლობა იმ ქართველებისთვის, ვინც აქ არიან და რაღაცა ეძებენ, ხო? ხო, აი ბიზნესი რო ახსენე, ზუსტად ჩვენი გადაცემის ასე ვთქვათ, აი ამ კონკრეტული ეპიზოდის თემაც მინდა გავაჟღერო, რას ვაკეთებთ დღეს და რაზე ვლაპარაკობთ და რატო ვლაპარაკობთ. და ვისთვის იქნება საინტერესო? ვისთვის იქნება საინტერესო, ხო ზუსტად, იმიტომ რომ იმ ცოტა ისე რომ დავიწყოთ იმ პოლიტიკურ და ეკონომიკურ და ყველანაირ პროცესებთან დაკავშირებით, რაც საქართველოში მიმდინარეობს. ხშირად ხვდებით ხოლმე გარკვეულ ფრუსტრაციებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში მინდა გაგახაროთ და ადამიანები არსებობენ, რომლებიც ვერ გადაყლაპა ფრუსტრაციამ და დღე და ღამე ფიქრობენ იმაზე, თუ რა უპასუხონ ამ პროცესებს. და ზურა კაპანაძეც, მალხაზ რამიშვილიც ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც აერთიანებთ ის, რომ ისინი ვერ დაამარცხა ამ ფრუსტრაციამ, ისინი ხედავენ პოზიტიურად მომავალს და ისინი ხედავენ ამ მომავალს იმაში, რომ თუ კი ბიზნესი, მენეჯმენტი, ის ადამიანები, რომლებსაც აქვს ინტელექტუალური რესურსი, რომ გარკვეულ ამოცანებს გაუმკლავდნენ პროპაგანდას, რომელიც ესე იგი ღვარცოფად მოედინება, ხო? სახელმწიფოს მხრიდან, ქართული ოცნების მიერ კონტროლირებადი მედიების მხრიდან და ასე შემდეგ, ამის საპასუხოდ რაღაცა გაკეთდეს და ეს რაღაც არის ძალიან კონკრეტული მეგობრებო, რაც მე ძალიან მახარებს. ეს არის კონკრეტული ღონისძიება, რომელზეც მინდა რომ ეხლა ნელ-ნელა გადავიდეთ და ვის მიემართება ეს პოდკასტი? აქაც ხო, ანუ აი ესეთი მკაფიო რო გავხადოთ რა, ეს რა ვიცი, ვიდეო, პოდკასტი, სიუჟეტი, როგორც გინდა ესე დავარქვათ, საინტერესო იქნება ამერიკაში და წეგან საუბრობდით რატომაც არა კანადა, რომელიც აქედან საათნახევრის ფრენა არის, ხო? ჩრდილოეთ ამერიკაში მოდი ესე ვთქვათ, მცხოვრები არა ქართველი უბრალოდ, ხო? წარმოშობით საქართველოდან, ეს შეიძლება იყოს ოსი, აფხაზი, სომეხი, ამას არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ანუ იმ წარმოშობით საქართველოდან ბიზნესმენებისთვის, ბიზნეს ოუნერებისთვის და მენეჯერებისთვის, ვინც დღეს ცხოვრობენ ჩრდილოეთ ამერიკაში, რა, კანადაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში, რა. ეს არის თარგეტი, ვისთვისაც ჩვენ ამ ვიდეოს ვწერთ. და რატომაც ვწერთ, არის ღონისძიება 6 დეკემბრის, რომელიც ჩვენ ერთად ჩავთვალეთ, რომ იქნებოდა რაღაც პასუხი იმ გამოწვევებზე, რაც დღეს ხდება საქართველოში, რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ ბიზნესმენებს, მენეჯერებს, ქმედითის, იმიტომ რომ ყველაფერი ნათქვამია, ყველა მიმიკა მიღებულია, ყველა ემოცია გამოხატულია, მაგრამ ქმედებაში გადაყვანილი, რამაც შეიძლება გარდატეხა შეიტანოს სიტუაციაში, ეს ძალიან ცოტაა და ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე და ჩავთვალეთ, რომ მე შეიძლება ყოფილიყო პასუხი იმ ყველაფერზე რა. ანუ ბიზნესში დასაქმებული და ბიზნეს ოუნერები თარგეტი, რატომაც ვსაუბრობთ არის ის, რომ
6 დეკემბრის ღონისძიებაზე, რომელსაც გავშლით, მოვახდინოთ ისეთი ადამიანების მოპატიჟება, რომლებთანაც გვაკავშირებს ღირებულებითი თანხმედრაც. ეს არ არის ღონისძიება, რომელზეც ყველა იქნება welcome, ხო? ანუ აი ამაზე კონცები და ფაშისტები და იცი რა არის? ადამიანები არ არიან welcome. მე ძალიან აი ესეთი უხეში ვიქნები ამ შემთხვევაში. ხო, თქვენი არტიკულაცია გექნებათ. მახაც შენ ძალიან სანამ გადავალთ უფრო ღმათაც გავიცნობთ ერთმანეთს ცოტა ხანში, მაგრამ მახაც მინდა ვკითხო ადამიანს უშუალოდ აქვს მის ბიზნესმენებთან შეხვედრა და შეხება და რას ფიქრობ, რას გვეტყვი? ლევან, მე თანაწამყვანობაში არ მინდა ჩავარე, უბრალოდ რადგან ეს ვიდეო დაიდება ჩვენს page-ზეც, ხო? აი ჩვენს აუდიენცია შეიძლება არ კონდეს ინფორმაცია მალხაზის შესახებ და თხოვნა მექნება რომ აი რაღაცა ესეთი მოკლე self introduction-ი რომ ესეთი ის გახდეს. მაშინ დავიწყოთ მალხაზის. ხო, და შენითაც დაიწყე, შენით. ხო, ხო, შენ სახსენი ვინ ხარ, იმიტომ რომ ჩვენმა აუდიენციამ შეიძლება არ იცოდეს. კი, გვასაპორტებ, მე ვამჩნევ და ძალიან ვაფასებ მაგას, რომ ხშირად გვასაპორტებ ხოლმე, მაგრამ შეიძლება ჩვენმა აუდიენციამ შენ შესახებ არ იცოდეს. ამიტომ რა თქმა უნდა, მე გახლავარ ზაზე კოშკაძე, პოეტი და სცენარისტი. და ემიგრანტი, მაქვს 2 პოეტური კრებული გამოცემული, ჩემი პოეზია თარგმნილია 10-ზე მეტ ენაზე და იბეჭდებოდა ძალიან მნიშვნელოვან ანთოლოგიებში ევროპის მასშტაბით. ასევე როგორც კინოსცენარისტს მაქვს რამდენიმე ფილმის სცენარი დაწერილი, რომელსაც ჰქონდა საერთაშორისო აღიარება საფესტივალო მიმართულებით, ძირითადად ჩამოვედი 3 წლის წინ ამერიკაში. და ვცდილობ რომ ჩემი ოცნებები ავისრულო ამ ქვეყანაში, ხედავ ამ ქვეყანას როგორც შესაძლებლობების ქვეყანას, განსაკუთრებით იმ სფეროში, რომელშიც მე ვარ. მე ასე ვთქვათ ვიხარშები კინოში და ხელოვნებაში, ძალიან დიდი ბაზარი აქვს ამ ქვეყანას და აკუმულირებული არის ძალიან დიდი ინტელექტუალური რესურსი, ბედნიერი ვარ ამ გადაწყვეტილებით. და რა თქმა უნდა ძალიან მაღელვებს ჩემი შვილი დღემდე ცხოვრობს საქართველოში და ძალიან მაღელვებს საქართველოს ბედინებისმიერი ნიუსი არის ხომე რა ვიცი ისე ზემოქმედებს რომ შეიძლება დამამშვიდებლები მჭირდება ხომე ზოგჯერ რა რასაც უყურებ ჩემი მთელი სამეგობრო არის ქუჩაში დღეს ნახევარი დაპატიმრებულია და ძალიან პერსონალურად აღვიქვამე იმას რასაც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს და მგონია რომ პერსონალურად რაც შემეძლება ყველაფერს გავიღებ რომ ამ არსებას რაღაცნაირად დაუპირისპირდე. და ღირებულებითი ნაწილი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე ყველასთან კომუნიკაცია არ შემიძლია, მაგრამ ადამიანები, რომლებიც ხვდებიან დღეს რამ ვითარებაა ქვეყანაში, მათ ყოველთვის დაუდგები გვერდით. მადლობა. მალხაზ მოგვიყევი შენზეც. ხო, მე მალხაზ რამიშვილი ვარ, ჩამოსული ვარ 14 წელი ხდება უკვე. და მუშაობდი მთელი ცხოვრება მედიაში. საქართველოში ჩვენი პროექტები იყო რა ვიცი რეზონანსიდან დაწყებული რადიო 105 იყო ახალი ვერსია პლეიბოი კოსმოპოლიტენი რა ვიცი უამრავი გაზეთი ჟურნალი და რადიო სადგური იყო ყველასათვის საყვარელი ხო დავისდრო კი ზოგი წარმატებული ზოგი ნაკლებად მაგრამ ნუ მედია იყო ჩემი საქმიანობა მედია მენეჯერობა მედია მენეჯერობა, მედიას დაფუძნება და მედიის ასე ვთქვათ მართვა კი ბატონო, მენეჯმენტი იგი. ეს საკმაოდ ისეთი გამოცდილება არის, დღეს ძალიან საჭირო არის, რომ ადამიანს შეეძლოს ეს ისეთი სკილი არის, როდესაც შეგიძლია მესიჯების სწორად მიტანა ისე რომ იყოს კორექტული და იყოს მართალი და ამის ნაკლებობა ძალიან ხშირად ეთყობა ხოლმე მე საზოგადოებას. 14 წლის ჩამოვედი ოჯახთან ერთად, მთელი ოჯახი ჩამოვიყვანე 5 შვილი და გადმოვედი ამერიკაში საცხოვრებლად. იყო იოლი გადაწყვეტილება. ეს ამერიკაც ავირჩიეთ სპეციალური მიზნით, იმიტომ რომ არის იმიგრანტების ქვეყანა. და ყველა არის ემიგრანტი, ადრინდელი თუ ეხლანდელი, ყველა ემიგრანტია და ყველა თანაბარია. განსხვავებით ევროპის დემოკრატიული ქვეყნებისგან, სადაც გერმანელი მაინც გერმანელია, ფრანგი მაინც ფრანგია და იტალიელი მაინც. ემიგრირება და ასიმილირება ცოტა რთულია ევროპაში, ხო? კი, ნუ რაღაცას რო მანუ welcome to home აეროპორტში ესე არ გეუბნევიან გულით, როგორც აგეუბნევიან. კი, და რა ვიცი, 14 წელი რაღაც საქმიანობა წამოვიწყეთ რამდენიმე წლის წინ, ეს მედიას არ ეხება პირდაპირ, მაგრამ
მაგას ვთქვათ ახალი სპეციალობა. ბიზნესმენი იმისია შეიძლება 10 სხვადასხვა სპეციალობა გამოიცვალო და ან 10-ში იყო ერთდროულად, ხო? ხო, ინტერესებიდან გამომდინარე. ანუ ამ წუთას რას ემსახურება? ეს არის ფინანსური სერვისები, რომლებსაც ისტორია მე ესე მოიტანა, რომ ძირითადად ჩვენი მოხმარებელი 90% არის ქართველი. ეს იმ გაიდლაინებით, რაც გვირჩი ეს და როგორც გავაკეთეთ, პირველი ხალხი, ვინც გამოეხმაურა ჩვენ სერვისი იყო ქართველი, რადგან მე დავპოსტე ჩემს სოციალურ მედიაზე და ყველა მეგობარს და ახლობელს რაღაც საჭიროება ქონდა ამისი. გამოეხმაურენ ესენი და აღმოჩნდა, რომ ძალიან ისეთი ხამირი მიწა დახვდა ამას, ვიდრე ქართველები ძალიან underserved ნაკლებად იღებდნენ ამ მომსახურებას. Underrepresented. Underserved, არავინ ემსახურებოდა. არავინ ემსახურებდა ამ სფეროში. ქართველებს. ვერ იღებდნენ თავის ენაზე ამ სერვისს. კი, ბევრი ძალიან კაი წამოწყება იყო, რომ ქართველი მიგრანტებისთვის, ან ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნაწილს და ეხლა ცოტა ხანში გადმოვალთ. არა, ეგ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ აი მკაფიოდ იყოს მათ შორის ჩვენი აუდიტორიისთვისაც ნათქვამი, რომ ის გამოთქმა, რომ რასაც ვერ აცდები არის სიკვდილი და გადასახადები, ხო? ანუ გადასახადების მენეჯმენტის ნაწილში ქართულ ენაზე ამ სერვისის მიღება იყო შეუძლებელი, ან არ იყო სისტემატიზირებული. და ხო, მესმის, მაგრამ ქართველებიც, მაგრამ საუბრობ, როცა სისტემა, როცა ორგანიზაცია, როცა კომპანია აკეთებს ამას, ესეთი რაღაც არ იყო და თქვენი კომპანია ამ წუთში არის დაკავებული მაგ ამბით, რომ ქართველებს როგორც ფიზიკურ ისე ბიზნეს დეკლარაციების ჩაბარებაში ეხმარება. სხვა სერვისებიც გაქვთ, ვიცი, მე კი ვიცი, მაგრამ მინდა რომ აი მოკლედ თქვენ სხვა სერვისები, რა ვიცი, დაწყებული ბიზნეს გახსნიდან ლიცენზიების მოპოვება ძალიან მნიშვნელოვანია ნიუ-იორკში, ნიუ-იორკის შტატში, ნიუ-ჯერსიში. ამაში ვეხმარებით. მერე ამოვიდა აი მაგალითად რა ლიცენზია? აი ნებისმიერ რესტორნის ლიცენზია, თქვათ, ამ რესტორანს სჭირდება დაახლოებით 1.5-6 მნიშვნელოვანი ლიცენზია, ანუ მათ შორის ერთი არის, თქვათ, ალკოჰოლის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმის გარეშე რესტორანი ფაქტიურად, ანუ არის რომელსაც არ აქვს ამის მოთხოვნა, არის fast food-ები, არის რესტორნები, ხო? ქართული რესტორანი ღვინის გარეშე წარმოუდგენელია, ხო? მანდაც არის დაყოფა, არის ღვინის ლიცენზია, არის hard drink-ების ლიცენზია წავკე. Fire department-ის building 1000-ნაირი. ხო, ანუ წარმოუდგენა რომ რამდენ პროცედურასთან უხდებათ საქმე, რომ ეს არ არის საქართველოს, რომ მთავარია რომ კონდეს იდეა და რაღაცა შენობა გაქვს და მოდი რესტორანს მოვარყავ და რამდენი უნდა კონდეს ნაფიქრი საპირფარეშო სტანდარტზე, და უამრავი რაღაც. უამრავი სტანდარტი იწყება sales tax-ის სერტიფიკატით, რომელიც აუცილებელია რომ დაგრეგისტრირდე, მერე მიდის უკვე ლიცენზიები, PS არის ჯანმრთელობის დეპარტამენტი გასცემს ნიუ-იორკ სიტიში, ყველგან პატარა ქალაქში თავისი ჯანმრთელობის დეპარტამენტი, ყველას თავისი წესები აქვს, ყველას თავისი და ძნელია ადამიანისთვის ამის პირველად გავლა, პირველად რომ დახმარების გარეშე მიადგე ამ საქმეს, შეიძლება წლები დაგჭირდეს, სანამ გაევლება ამას ყველაფერს. გუნდი, აი რაღაცა ხა მე ამ შემთხვევაში თანაწამყვანობას, რადგან თქვენ მაინც ერთ გუნდს წარმოადგენთ, ხო, ჩემთვის საინტერესო რაც იქნებოდა ჩვენი ხოლმე რაღაცები გამოვიდა პირიქით. არა, იცი როგორი მომენტია, ხა თქვენ ეგ ინფორმაცია თქვენთვის ცნობილია, იმიტომ რომ თქვენი პოდკასტი გათვლილია თქვენს აუდიტორიაზე, მაგრამ აი ის ხალხი, ვინც ჩვენი მხრიდან, ჩვენი და თქვენი ხა პირობითია, გულისხმობ იმას, რომ აი გუნდი რა არის, რომ მასშტაბზე იყოს წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ არ ხართ 1 და 2 ადამიანი და ხშირად ისია ხოლმე ნაჩვენები ლამაზი საიტით ამ პეიჯით რომ ერთ ადამიანიანი კომპანია წარმოჩენილია როგორც რაღაცა მსხვილი ერთეული და თქვენ შემთხვევაში ესია არა ვიცი რომ იზრდებით და აი მაგის შესახებ. არა, სეზონზე საკმაოდ ბევრი ხალხი ყავს ხოლმე, განსაკუთრებით სეზონზე ხო. კი, გვაქვს ხო, განსაკუთრებით სეზონზე. ბოლო სეზონზე რა, ჩვენ სერვისები ქონდა რამდენ ენაზე, არ ვიცი. უამრავ ენაზე. კი. და ხი გადავედით ისეთ მომიჯნავე ენებზე ყოფილი საბჭოთა კავშირის ლოკაციიდან გამომდინარე აღმოჩნდა რომ ისინიც ასევე
underserved არიან, ეს არის უკრაინელები, ეს არის ყაზახები, ყირგიზები, შუა აზიის ხალხები და რუსულად კი არის ისა, მაგრამ ჩვენ შევქმნით პლატფორმა, რომელიც მათ ენაზე ემსახურება. ფაქტობრივად კლონი იყო ქართული სერვისების და პირველ წელს პირველი გამოცდილება იყო შარშან და საკმაოდ კარგი სასტარტო გამოცდილება მივიღეთ. ახლა წელს უფრო გაფართოვდება იქ სერვისები. და ჩვენ ეხა ეს რატომაც წერთ განსხვავებულ გარემოში გვინდა რომ ცოტა ესეთი ციფრული კომპონენტი შემოვიტანოთ და მაღალი ალბათობით აქ ამონათდება თქვენი კომპანიის დასახელება, საკონტაქტო ნომერი რამე, იმიტომ რომ შეიძლება არსებობდნენ ეგეთი ადამიანები, ვინც პირველად გაიგო თქვენ შესახებ და სად დაგიკავშირდნენ და როგორ დაგიკავშირდნენ, მაგის შესახებ ინფორმაცია რომ ამონათდეს აქ რა. ერთსაც ვიტყვი, ერთ დავამატებო, კიდე ბევრი გავიკეთებია და დიდი ნაწილი ჩვენი იმის არის ფინანსური მომსახურება, ანუ სესხების მოძიება, გრანტების მოძიება, ბიზნესის დამწყები ხალხისთვის. ეს არის და ბიზნესის გაფართოებისთვისაც აქ ტრადიციული ქართული ბიზნესები არ არის სამწუხაროდ 200 წელი არსებობს, ან 150 წელი, როგორც ბევრი ამერიკული ბიზნესი. ამიტომ ყველა არის დასაწყის სტადიაზე და ამ საწყის სტადიაზე ფინანსური რესურსების მოძიება ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება არის. ხო, დავასრულებ და გადმოვაზროთ, რომ თემა არის, რომ ჩვენ ღირებულებით ნაწილში არის, რომ გვინდა დავეხმაროთ ქართული მიგრანტებს, რომლებსაც ყველაზე დიდი პრობლემა აქვთ ხოლმე ეს კულტურული, ენობრივი და მსგავსი ბარიერები და ეს ბარიერები მოუწყვოთ და ჩვენ გავხდეთ ის ადამიანები, ვინც დაეხმარება თავის ენაზე მიიღონ ის სერვისები, არავინ მოატყუოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომაც ძალიან უყვარვართ ხალხს და ძალიან დიდ სიტყვებს გვწნობთ ხოლმე მათგან, რომ ის ძალიან დიდი პრობლემები მოვაშორეთ. მოკლედ, ამიტომ არა, მე გულწრფელად რომ გითხრათ, მათ ენის გარდა სხვა ღირებულება მაქვს დანახული. ღირებული თან ახლა ჩვენ შევხედოთ ემიგრაციის ტალღებს, ხო? ახალი თაობა ვინც ჩამოდის, ანუ ასაკს გულისხმობ რა, 35 წელს დაბლა, მათი ინგლისური გაცილებით უკეთესია ვიდრე ჩემი თაობა, რაღაც ესე ჩვენი თაობა, ხო? მაგრამ აქ სხვა რამე არის რა. აქ არის რომ რასაც მე ვაკვირდები, თქვენი ესეთი მესიჯი არის ის, რომ ჩვენ ქართველებსაც შეგვიძლია. რატო არა? ანუ ეს არ არის რაღაცა შემზღუდველი, რომ რადგან ჩვენ ქართველები ვართ, შეიძლება გქონდეს მხოლოდ რესტორნის ბიზნესი, მხოლოდ გადაზიდვის ბიზნესი და მხოლოდ მე ბევრად მეტი შეგვიძლია გავაკეთოთ ბევრად სხვადასხვა მიმართულებებით, ხო? ეს ძალიან ღირებული არის. სურა, შენზეც მოგვიყევი ჩვენს აუდიტორიას. ჩვენს აუდიტორიას. ჩვენ გახსენეთ რა თქმა უნდა რამოდენიმეჯერ პოდკასტში, თუმცა ეს შენი ისტორია არ მოგვიყოლია. ეხლა მოვუყვეთ ერთმანეთს. ხო, ჩემი ესეთი თვით წარდგენა იქნებოდა ესეთი, რომ პრინციპში ყოველგვარი რა დავარქვა მაგ სიტყვას ყალბი თავდაბლობის გარეშე, მე ჩემ თავს მივიჩნევ როგორც ძალიან საშუალო სტატისტიკურ ქართველს, რომლის ფორმირებაც, მენტალური და სხვა ტიპის ფორმირება მოხდა 90-იან წლებში რა. აქ თეთრი ქათქათა და ფრთიანი არავინ არა, მე ხა ვაკვირდები ჩემი შვილები როგორ გარემოში იზრდებიან, როგორ ესე ვთქვათ ურთიერთობენ სახელმწიფოსთან, როგორ ურთიერთობენ სხვა ინსტიტუციებთან და როგორ ფორმირდებოდი მე და ეს აბსოლუტურად სხვა გარემო იყო რა. ამიტომ ჩემს მაგალითზე და ბევრი ქართველის მაგალითზე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ წარმოუდგენლად ტრაგიკული და რთული სიტუაცია გამოვიარეთ ჩვენი თაობის ხალხმა და ჩვენ ყოველდღიურად გვაქვს ბრძოლები იმისთვის, რომ ვიყოთ ჩვენი თაობის უკეთესი ვერსია, ხო? ეს ძალიან მოკლედ რა, რომ არ იყოს განცდა, რომ მე აქ მგონია ჩემი თავი რაღაცა სხვებზე განათლებული, სხვებზე რაღაცა წარმატებული, ან მისაბაძი ან რაღაცა, არა, საშუალო სტატისტიკური ქართველი, ჩემნაირები არიან 100,000-ობით, ანუ ეს რაღაცა ესე და ჩემთვის როლ მოდელები იცვლებოდა, არ ვიცი ხა, შეიძლება კრიმინალური ავტორიტეტებიდან დაწყებული, დღეს ჩემთვის როლ მოდელი არის ბილ გეიტსი მაგალითად, ხო, ანუ აი ამ ხელა ტრანსფორმაცია მაქვს მე ჩემ თავში განცდილი რა. ხო, ეს პიროვნულ დონეზე მყავს 4 შვილი, მეუღლე და უკვე ხო, 4, ერთი აქ დაიბადა და
ჩვენ 8 წელია უკვე ვცხოვრობთ შტატებში. მე ძალიან ხშირად ვარ საქართველოში, ევროპაში, მაგრამ ჩემი შვილები მეუღლე აქ არიან ძირითადად, აქ იღებენ განათლებას, აქ ცხოვრობენ და ძალიან მადლიერი ვარ ამ ქვეყნის. შემთხვევით არ მიხსენებია წეგან რომ green card-იანსაც კი უკვე გესალმებიან რომ welcome to back, welcome to home. ანუ ეგეთი განწყობა არ არის სხვაგან, სხვა ქვეყნებში და როცა საუბარია deep state-ი რაღაცა ხო, ანუ აქ მაცხოვრებელ ადამიანებს ზუსტად ესმით რა არის ამერიკა, როგორ არის აგებული, როგორი სისტემა, როგორ მუშაობს, რომ შენც ამ სისტემის ნაწილი ხარ რა. და მე მართლა ამაყი ვარ იმითი რომ შემიძლია ჩემთავს უწოდო ამერიკელიც რა და ეს ძალიან ესეთი ამაღელვებელი მომენტი იყო ჩემთვის და ეხა მე როგორც გითხარი მეოთხე შვილი აქ დაიბადა ის თავიდან ბოლომდე რაღაცა ამ სივრცის ნაწილია მაგრამ ხო ეგაა ჩემი ცხოვრება და ჩემი ცხოვრება ეს პიროვნული და პერსონალურის გარდა ადამიანი შესაძლებელია იყოს, რა ვიცი, მუსიკოსი, ექიმი, იურისტი, მე ჩემს თავს ვაიდენტიფიცირებ როგორც ბიზნესმენად, მენეჯერად, ამიტომაც ვართ ამ პოდკასტში, თორემ ჯანმრთელობაზე არ ვსაუბრობ ჩვენ ახლა და რაღაცეები, ხო? და მე მაქვს ორივე ქვეყნის გამოცდილება, მე მაქვს კომპანია საქართველოში, ენერგეტიკული კომპანია და მიუხედავად ყველა გამოწვევისა, ჩვენ ვართ ტრენდების დამკვიდრებელი, სტანდარტების დამკვიდრებელი, ჩვენ ვართ აბსოლუტურად თეთრ ბიზნესში და არასდროს ხაზგასმით არც წინამთავრობის, არც ამ დროს ჩვენ არ გვიძებნია კრიშებს რო ეძახიან, მფარველებს, ვიღაცებს ძალიან რთულ გზას გამოვდივართ, იმიტომ რომ ეს გავლენები რას განაპირობებს, რომ უცბად არსაიდან აღმოცენდებიან დიდი ჯგუფები, რომლებიც გაგწევენ ბაზარზე. მერე იმათ მფარველებს დაიჭერენ რაღაცეები შიდა კლანური ბრძოლებით განთავისუფლება ეს ადგილი, გააქვს რამოდენიმე თვე სანამ ახალი გუნდი შეიკრება, კიდე და მუდმივად აი ამ ბრძოლაში ხარ, მაგრამ ჩვენ დღეს ღირებულებებზეც ვსაუბრობთ და ეგ არის ღირებულებების ერთგულება, რომ შენ მიუხედავად ამისა არც ცდილობ რომ რაღაცა აი ეგ თამაშის წესები მიიღო. ეგ არის რაც შეეხება საქართველოს, ჩვენს კომპანიას ქვია რედკო და ნუ რა ვიცი, მიამაყება რომ ესე ხმამაღლა შემიძლია ვთქვა და არ დავმალო რაღაც კომპანიას კი არ წარმოვადგენ, არა, წარმოვადგენ კომპანია რედკოს, მისი დამფუძნებელი და დირექტორი ვარ. ეს ქართული ისტორია რაც შეეხება ამერიკული ისტორია, ბიზნეს ისტორიას გულისხმობ, ყველაზე მნიშვნელოვანი და გამოკვეთილი არის ორგანიზაცია, რომელიც თანამოაზრეებთან, პარტნიორებთან ერთად დავაფუძნეთ. ეს არის ხიდების მშენებლები, რომელიც გათვლილია იმაზე, რომ თავისი აქტივობებით, ბიზნეს აქტივობებით გააძლიეროს ერთი ინდივიდუალური ემიგრანტი, აი რატომაც წეგან ვახსენე, ხო, იგივე საკეთებ თქვენ პრინციპში, ხო? ერთი ინდივიდუალური ემიგრანტი, ემიგრაციული თემი და ეს ესე ვთქვათ სინერგია მიემართოს საქართველოს, რომ გავაძლიერეთ ერთი კონკრეტული ემიგრანტი, გაძლიერდა ემიგრაციული თემი, მაგრამ ამ ყველაფერმა საქართველოს თუ არ ხო, საქართველოში რა. და ინსტიტუცია რომელსაც ეხმარები და ეს აი ჩვენ ყველაზე ახლოს ალბათ აი ბიზნეს მოდელით ეს არის რაღაცა ქართული ემიგრანტული დავოსის ფორუმი, აი ბლუმბერგის ფორუმი, ადგილი, რომელიც თავს უყრის ბრილიანტ ქართველებს, წარმატებულ ქართველებს და ჩვენი პირველი შეხვედრაც პრინციპში აი ხა მან უნდა გადავსულიყავი ზუსტად. ხო, აი მაგ ნაწილზე უცბად ვიტყვი, რომ ჩვენ უკვე ჩავატარეთ ორი ღონისძიება, ერთი პრინსტონში, ერთი სტრასბურგში რამოდენიმე კვირის უკან და არ ვიცი, ხა მე არ მომერიდება რომ ვთქვა, რომ ესეთი მასშტაბის, ესეთი მრავალფეროვანი, ესეთი კონკრეტული ღირებულებების შემქმნელი აქტივობები ემიგრაციას არ გაუკეთებია. გულისხმობ თუ ეს არ არის რაღაცა სამთავრობო დონეზე, სადაც სხვა რესურსია, თუ ეს არ არის რაღაცა დიდი გავლენიანი ფინანსური ჯგუფების მიერ ორგანიზებული, ხო? ანუ მსგავსი ქვევიდან ზევით წამოსული აქტივობები არც ამერიკაში და არც ევროპაში არ ჩატარებულა. სიამოვნებით მოვისმენ
ვისმესგან თუ ესეთი რამე გაკეთებულა, იმიტომ რომ ბევრ რამეს ვისწავლიდი იქიდან, ხო? ანუ ყოველთვის რთულია, როცა რაღაცას პირველად აკეთებ და არ გაქვს ასწავლი, ხო? ხო, ძალიან მოკლედ ესაა, ქართული ისტორია, ამერიკული ისტორია, პიროვნული ისტორია. ვფიქრობ, რომ რაღაცა საკმარისია. გარდა მაგისა, ნუ ეხა 21 საუკუნეში ყველას გვაქვს რაღაცა პირადი სოციალური გვერდები, მე LinkedIn-ს ვიყენებ და ჩემს შესახებ იქ არის პრინციპში ინფორმაცია, მათ შორის ღირებულებით ნაწილში, ხო? შენ LinkedIn-ს ვადევნებ თვალს სხვათა შორის. მე მგონი ერთადერთი ხარ, ვინც ეგეთ რაღაცებს პოსტავს LinkedIn-ზე, უშუალოდ პოლიტიკურს და მათ ადამიანების რაღაც ბიზნეს ცოტა ისეთ მესიჯებს მინახავს, რომ უკომენტარებ ხოლმე რაღაცებს და თითქოს და რა მომწონს მაგაში, რომ ადამიანებს აქვთ LinkedIn-ი იმისთვის, რომ თითქოს აი იქ არ ჩანს რა რეალობა რა. გაყიდონ თავისთავად. ხო, გასაგებია და იქ როგორი რეალობაა, იცი, თითქოს ანუ საერთოდ კონტექსტი არის მოშლილი იქ პოლიტიკური. გეგონება ბიზნესი ვითარდება ისე როგორც არას. რაღაცა ტიპები პოსტავენ რაღაცა ახალ პროექტებს, ანუ ქართულ ისა LinkedIn-ზე რო შეიხედო რაღაც ვერ მიხვდები რა ხდება საქართველოში. ამ დროს ახლა ჩვენ სამი ადამიანი იქაური ხელისუფლების ვისკდება? არა, იქაური ხელისუფლების გადმოსახედიდან ჩვენ რაღაცა deep state-ის დაფინანსებული აგენტები ვართ. არა, მოდი გულწრფელად ვისაუბროთ, მე მაგ კითხვას ხშირად მისვამენ ხოლმე და მინდა რომ ძალიან გულწრფელი ვიყო მაგ ამბავში. ჩვენ ადამიანებს, რომლებსაც გვაქვს ეს ფუფუნება და ბედნიერება, რომ ჩვენი ოჯახები ცხოვრობდნენ ამერიკაში, ჩვენ ვიყოთ ამ ქვეყნის მფარველობის ქვეშ და ასე შემდეგ, ჩვენი სტატუსი ვერ იქნება შედარებული იმ ადამიანებთან, ვინც საქართველოში ცხოვრობენ, მათი ოჯახები იქ არიან, მხოლოდ ქართული იურისდიქცია აქვთ, მხოლოდ ქართულ ბანკებში აქვთ ანგარიში და ასე შემდეგ, ხო? ისინი ძალიან მოწყვლადები არიან. შეიძლება ჩვენ უფრო ადრე დავინახეთ, ეხლა ეგეც საინტერესო და მნიშვნელოვანია, რომ როგორც მალხაზიმ აღნიშნა, ეს არ იყო სიხარულით მიღებული გადაწყვეტილება, ეს იძულებითი ემიგრაცია და ეგეც ხაზი უნდა გაესვას, როგორც ჩემ შემთხვევაში, ისე მალხაზის შემთხვევაში და ჩვენ ცოტა ადრე დავინახეთ ის, რაც იქ უნდა დამდგარიყო, ვიღაცებმა ცოტა გვიან დაინახეს, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ საქართველოში ადამიანები, რომლებსაც მხოლოდ ქართული იურისდიქცია აქვს და მხოლოდ ოჯახის წევრები იქავთ ყველაფერი, ისინი ესეთი გაბედულები ვერც გამონათქვამებში და ვერც მოქმედებებში ვერ იქნებიან. ამიტომ ჩვენი ერთმანეთთან შედარება, რომ ჩვენ მაგარი ტიპები ვართ და ისინი სუსტები არ იქნება სამართლიანი. მაგას არ ვამბობ, მე ვამბობ ჩვენ რა გვთვლიან თქო. არა, გაბედულ, ანუ LinkedIn-ზე მე რო პოსტავ გაბედულად, ამას თავისი ახსნა აქვს, მიხდი, ხო, ანუ ხო, ვიღაცა ვერ იზავს. ხო, ის სრულიად უაზროდ გსმენი ეგ, რომ უყადაღებენ ვიღაც, ანუ ტიპებს უყადაღებენ, ანგარიშებს, საერთოდ რაღაც სასამართლო და ის კი არა, უბრალოდ ვიღაცამ გაიღვიძა და ყველა ანგარიში დაყადაღებული აქვს, იმიტომ რომ მიტინგზე ეგეთ რაღაცები. როცა სახელმწიფო მიტაცებულია, ყველა ინსტიტუცია მუშაობს ერთი კონკრეტული ჯგუფისთვის, ერთი კონკრეტული ადამიანისთვის და ინსტიტუციაში მე არ გულისხმობ მხოლოდ აი რაღაცა სახელმწიფო ინსტიტუციას. ეს იქნება ეკლესია, ეს იქნება ქუჩა, ეს იქნება რავი ყველაფერი, ხო? ანუ ყველაფერი მიტაცებული. არ ვიცი. ხო და აი ზემოქმედების ინსტიტუტი ინსტრუმენტი ხო ზემოქმედების ინსტრუმენტია ძალიან ბევრი, მათ შორის სკოლაში, ხო, რა ვიცი, ეზოში, სადაც გინდა გახვიდე, ხო, ანუ თან ისეთი სცენის დადგმა შეუძლიათ, რომ ვერ ახსნი, რომ ეს შენზე მიზანმიმართული ზეწოლა იყო, რა ვიცი, აი საყოფად ცხოვრება ვიღაცამ ხარი გაკრა, ან მანქანა დაგაჯახა და აი ძალიან ისეთი სცენარის დადგმა შეუძლიათ, რომც მოგინდეს მე ამისი ნიუსად გატანა, რომ როგორი ჩაგრები ვერ შეძლებ რა. პარკში შეირნობდი, ვიღაცამ ხარი გაკრა და ამას მოყვა კონფლიქტი და ხუთმა ესეთ კუნთიანმა ტიპმა დაგასისხლიანა და არა, ვეღარ ატყუებენ ესე მარტივად. რა ვიცი. ერთი მეგობარი ყავდა გამომცემელი, მე მგონი მოგიყევი იქ ისტორია, აზერბაიჯანელი ილმარი, მოკლედ ეს ბიჭი ჩაცხრილეს თავის სახლთან. პირდაპირ 7 თვია თუ რაღაცა ესროლეს საქართველოში? არა, აზერბაიჯანში. ალიევის ის იყო რა. ტერი ეს თქო ოპოზიციონერი ისა გამომცემელი და ჩავედი იქა, ისა იყო გასვენება რაღაცა და მე მოვიდა ერთ-ერთი წარმომადგენელი
მათი უშიშროების რა. და სადაც რესტორანში ვიყავით რაღაცა ეგეთი სიტუაცია იყო და ამან თქვა რომ ჩვენ რომ გვეკეთებინაო ესა. არ დაიჯერო ჩვენი გაკეთებული არ არის. ამას უყურდა მეებში, ისეთი მეებში სიარულიო რა. დაბალი დონის რესტორნებში რაღაც ისეთ ნატურალურ ხალხთან ისევ. ვიღაცა უბრალოდ დანას იმას იზამდაო, თრალ ნიადაგზეო რომ ვიღაც თრალმა გაუყარა დანა. ამას გავაკეთებდი ცოტა ესე დემონსტრატიულად არ მოკლავდით. ოკეი, ინსტრუმენტი ხო. კარგი პასაჟი იყო, ხო? როგორ იყენებს ეს შეუძლია როგორ გეგმავს, ხო? ხო, ეს შეუძლია დაგეგმონ ეს ინსტრუმენტი აქვთ, ჩვეულებრივი. ვიღაცა ქუჩაში აგიშარდება, შეიძლება ცუდად დამთავრდეს. აგერ ვანოთ არხნიშვილთან მივიდა, ფანი ვარო შენიო და მე აუშარდა და იჭყო. კი, ხო, ჩვენ მაგაზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენი აქტივობა არის პასუხი რაღაცაზე, ხო ესია და ეხლა რაზე ვსაუბრობთ, პრინციპში ეგ არის და მოდი გადავიდეთ რამ შეგვა ხვედრა და რამ როგორ მოხდა ჩვენი შეკავშირება, რამ გამოიწვია. მე დავიწყებ და შენ გააგრძელე, იმიტომ რომ შენ მახსოვს მალხაზმა ჩამიგდო ეს ღონისძიება, რომელიც პრინსტონში ტარდებოდა და ივნისში ხო. ფიქრობდით წამოსულიყავით თუ არა, კაი ხანი და მე რო დავათვალიერე, ძალიან მომეწონა სიმართლე გითხრა, ჩემთვის ვიზუალურმა ნაწილმა გადაწყვიტა, კარდები იმდენად კარგად იყო გაკეთებული და იმდენად დიზაინი მომეწონა და მივხვდი, რომ ამერიკაში რისი პრობლემაც არის ხოლმე, ანუ არ არის ხშირად ისეთი რესურსი ხოლმე ადამიანების იმ მოცულობით, რომ რაღაცეებში ძალიან ხარისხიანი მასალა ნახო და ძალიან მომეწონა, კარგად იყო გაკეთებული და მეთქი ეს აშკარად კარგი ღონისძიება იქნება ნორმალური ხალხი. მე მალხაზმაც ამის. იმედია რომ ჩემი თიმი ამას მოისმენს, იმიტომ რომ მე არ ვარ ხოლმე კმაყოფილი და სულ არა, კარგია ყველაფერი. კი ჩვენ ვეწვიეთ, რა ვიცი, თქვენ იმას, მაშინ იქ არ გაგვიცნია ერთმანეთი, მაგრამ მე ძალიან მომეწონა ყველაფერი. როგორც იყო ორგანიზებული რა იქ ჩვენს რაღაც პრეზენტაციას გავაკეთეთ რაღაც მომენტში და რა ვიცი მშვენიერი ორგანიზი იყო მეგონი ძალიან სასარგებლო რაღაცა იყო პოლიტიკურ პანელზეც ვიყავით კი პოლიტიკური დისკუსიები ხო იყვნენ სენატორები კონგრესმენები რაღაცა იყო მუსიკა მე ხო და ძალიან მიუღებელი საუბარი იყო იმ მომენტში საქართველოზე მათი მხრიდან რომ რა ინტერესებს მაშინ იყო ეს იმისი მაგას პიკი იყო ნუ ყველა თუმცა სამწუხარო რეალობა ეგა უნდა იცოდე რომ პრიორიტეტებში არ ხარ ხო ამერიკის პრიორიტეტებში მაშინ იყო საუბარი რომ ჩვენთვის თქვენ კი არა ხართ პრიორიტეტი საერთოდ არავინ აღარ არის პრიორიტეტი ვიკეტებით და შიდა პოლიტიკაზე შიდა აქტივობაზე გვექნება მარტო კონცენტრაცია ამერიკას. ამერიკა დაივიწყეთ როგორც საგარეო რაღაც ფაქტორი და როგორც უფროსიზმა და როგორც რაღაც გადამწყვეტი. ყველა ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში. ეგ იყო მაშინ იქ ითქვა ღიად დემოკრატებისგანაც, რესპუბლიკელებისგანაც. ჩვენი დაკვეთა არის ახალი პრეზიდენტის არჩევით ამერიკელმა ხალხმა მისცა ხმა ჩაკეტვას. ეგრე არ გამოვიდა საბოლოო ჯამში. ვერც გამოვიდოდა და გუშინ რუბიოს ცხადებას უყურე, ჩვენ საგარეო პოლიტიკა კი არ მოკვდა შეიცვალა. უბრალოდ ეხლა საგარეო პოლიტიკა იქნება ამერიკის ინტერესებიდან გამომდინარე. არა მარტო აი საყოველთაო კეთილდღეობის ან რაღაცის კარგის გაკეთების, არამედ ამერიკის ინტერესებიდან გამომდინარე. კი, ხო, მაგ ერთი მნიშვნელოვანი ამბავია. მე მაქვს ის შეზღუდვა, რომ როგორც ამერიკელმა ისეც უნდა ვისაუბრო, მაგრამ რადგან ქართულად ვსაუბრობთ, აი ცოტა ხანი რომ ეს რაღაცნაირად მეტაფორულად წარმოვიდგინოთ, რომ ამერიკა როგორც ქვეყანა აღარ არსებობს. ჩვენ როგორც ქართველებს ქართულ სახელმწიფოზე, დასავლური, ლიბერალური ტიპის სახელმწიფოზე ოცნება და ფიქრი აღარ გვექნება? ანუ ის რომ შეიძლება ამერიკის ინტერესში რაღაც პერიოდი არ ვიყოთ, ეს ჩვენ
ვერ მოგცემს უფლებას, რომ ნუ აი თუ ამერიკა აღარაა, მაშინ არ გვინდა სახელმწიფო, რა ვქნათ, სხვა არხზე გადავრთავთ და შევეგუოთ იმას, რომ სახელმწიფო არ გვექნება. ჩვენი სტრატეგია უნდა იყოს ის, რომ ჩვენ გამოვდივართ იქიდან რომ ქვეყანა, სადაც დავიბადეთ, გავიზარდეთ, რომლის დნმ-საც ვატარებ და რაღაცა, მუდმივად ჩვენს გულში იქნება და ყველაფერს გავაკეთებთ. აი ისიც არ მომწონს რომ ამბობენ ხოლმე, რომ აი ეხა უკრაინა თუ მოიგებს ყველაფერი არა, მათ პრობლემა არის ის რა იქნება. შეიძლება შენ ვაჭრობის იმაში მოხდე, რომ საქართველოს ხურდად გაატანონ რუსეთს რა. უკრაინა რომ მოიგებს რა მოხდება? აი ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, ძალიან ხშირად მომიყოლია ხოლმე, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, ეს აი საეთეროთ მომეყოლოს რა. ისე მოხდა, რომ აი პრაიმერიზების დროს რამოდენიმე თვის უკან, ხო, მოვხვდი როგორც რესპუბლიკელების, ისე დემოკრატების პრაიმერიზებს. ჯერჯერობით ვთვლი, რომ ქართველებს ორპარტიული მხარდაჭერა გვჭირდება და არ გვაქვს იმისი ფუფუნება რომ რაღაცა ხო მარტო დემოკრატებს ან მარტო რესპუბლიკელებს თან მადაც ხო როგორი პროცესია იმდენად ესეთ სწრაფად ცვლილებად სამყაროში ვცხოვრობთ რომ შიგნითაც მესიჯები ძალიან ხშირად იცვლება რესპუბლიკურ პარტიაში დემოკრატიულ პარტიაში და ესე შემდეგ ხო მაგრამ სხვა რაღაცის თქმა მინდა ერთ-ერთ პრაიმერისზე წარმოშობით ებრაელი გააცნეს როგორ ეს არის ჩვენი გუნდის წევრი, რომელიც ისრაელის ომის დროს, ეხლა 1 წლის უკან რომ იყო, ძალიან აქტიურად იყო ჩართული ისრაელის მხარდაჭერაში და ძალიან დავიბენი რა. ნუ მე თქვი რაღაცა ვერ გავიგე კარგად, ხა მე არ ვარ სრულ მოყოფილად მოსაუბრე ინგლისურად, სიმართლე რო ვის გააცნეს? იმას მოსახლეობას, ანუ საარჩევნო შეხვედრა იყო რა, რომ რატომ ჩვენი გუნდი რა. და ძალიან მალევე მიაბარა როგორ დააკავშირა და ეს მგონია ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან ნიშანდობლივი რომ ისრაელის ამბავი არ არის მხოლოდ ისრაელის ამბავი ისრაელში დღეს წყდება დასავლური ცივილიზაციის ბედი და ეს ადამიანი არა მხოლოდ თავის ისტორიულ სამშობლოს ეხმარებოდა, არამედ ამერიკასაც ეხმარებოდა და დასავლურ ცივილიზაციას მთლიანობაში. მე მგონია რომ ქართველებს ეგ მესიჯი გვაკლია რომ საქართველოში არ წყდება მარტო საქართველოს ბედი. უკრაინელებმა ეს ისწავლეს და ძალიან სწორად და ხშირად ახსენებენ რომ უკრაინის ამბავი აუცილებლად იმოქმედებს ევროპაზე, აუცილებლად იმოქმედებს ამერიკაზე და ჩვენ რომ ვიკარგებით ამაზე ხმა უნდა ამოვიღოთ არა მარტო როგორც ქართველებმა არამედ როგორც დასავლური ცივილიზაციის წარმომადგენლებმა, რომ საქართველოს თუ დაეცა, ამას აუცილებლად მოყვება თავისი გავლენა უკრაინაზე, ბალტიისპირეთზე. ჩვენ ყველას გვყავს მეგობრები, ახლობლები და ჩემი უკრაინელი მეგობრებისგან ვიღებ როგორ სიგნალს, იცი? თქვენი საბოლოოდ მოწყვეტა დასავლურ ორბიტაზე იქნება ძალიან სერიოზული დარტყმა ჩვენზე. რატომ? ანუ თურმე გადაცურული რო გაქვს, აი უკვე რომ ხელის დადება გინდა და ევროპის ნაწილი ხარ, იქიდან უკან დაბრუნება შესაძლებელი ყოფილა რა და ეს ჩვენთვის არის მესიჯი რომ აქვს კი ამ ბრძოლას აზრი, აქვს კი ამას აზრი რომ ჩვენ თუ მაინც საქართველოს მსგავსად უკან მოგვიწევს რუსეთში დაბრუნება, მაგათ ესეთი ისა აქვს ხოლმე ხაზიაევა ვირნულის და იმაზე მანქანებზე აწერიათ ხოლმე დემონსტრაციულად იმისა ჩვენებლად რომ რუსეთი არსად არ მიდის, ხო? ჩვენი ყურმოჭრილი მონები არიან, ჩვენ დავბრუნდით საქართველოში. ჩემი აზრით დღეს რაც ხდება საქართველოში არის ეგ რომ ხაზიაევა ვირნულის და ჩვენ ამის უფლება მივეცეთ. სიტუაციიდან ვართ ამომძვრალები, ბოლოს და ბოლოს მაგათი ტანკები იდგა და ანუ ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნება როცა იყო ტანკები გავყარეთ, ხო? არა, უიმედოდ რო არ ვართ იმის დემონსტრირება, რომ ჩვენ არ ვართ. ასე რომ არ მგონია ეხა კატასტროფა ეს სინამდვილეში, რასაც უყურებთ ეხლა, რასაც ბიძინა აკეთებს, რაღაც მხრივ ხო არის, რომ დასავლეთს ეჩალიჩება, რომ აღიარონ ის, რომ ესეთი რეჟიმი იქნება საქართველოში. ძალიან ეჩალიჩება დასავლეთს მაგაზე და ძალიან ევაჭრება, ასე რომ ეგრე მარტივადაც არ არის, რომ ნუ ის ფიქრობს, რომ აზერბაიჯანი ეგრე. ხო და აი მაგას ეჩალიჩება, რომ როგორი მომენტია, აი პოლიტიკაში შესვლა ჩემი აზრით ცოტა ისეთი იქნება, ჯერ დროშიც აგვაცილებს და მეორე არის ესეთი ინფორმაციის ნაკლებობა გაქვს. ხო, ანუ ხა მათემატიკური ამოცანა როგორ უნდა ამოხსნა თუ მხოლოდ რაღაცა ერთი ისიცი ხო კომპონენტი მე პირადად არ მაქვს საკმარისი ინფორმაცია იმისთვის რომ აი ეგრე ღრმა ანალიზში შევიდე მე სხვა რაღაცით გამოვდივარ აი ხლა და მაგიც ხშირად მithქვამს ხოლმე რომ ეხლა რომ მაჩვენა 2040 წელს ისევ ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში რას ვიზავ წავალ და ქართველობას გამოვიცვლი სხვა არხზე გადავრთავ, აი რას გააკეთებ, ხო?
შენ თუ ღირებულებებისთვის იბრძვი და შენ თუ გწამს რომ ამიტომ არ ხარ ქართული ოცნების და აი ამ ჯგუფის მხარდამჭერი რომ ღირებულებითი აცდენა გაქვს, შენ ამ ბრძოლას უბრალოდ ვერ შეწყვიტავ, ხო? რომ ვამაყობთ ხოლმე რომ 300 წელი იყო დაპყრობილი საქართველო და მაინც მომავალ წელს იერუსალიმში 20 საუკუნის განმავლობაში თუ უფრო მეტის განმავლობაში ქონდათ ეს მესიჯი, ხო? ჩემთვის ესტაფეტის გადაცემა ჩემ შვილზე რომ გააგრძელე საქართველოსთვის ბრძოლა, ესეც ბრძოლის ნაწილია. მე არავინ და ჩვენ არავინ არ მოგცემს გარანტიას რომ აი 2024 წელზე არჩევნებმა ძალიან დიდი ფრუსტრაცია დააყენა რა და ეს რომ აი ხა მე ამდენი ბრძოლა აღარ შემიძლია და წავედი მე Facebook-ი გავაუქმი ან რაღაცა, ეგ არაა გამოსავალი. ვინ იბრძოლებს ჩვენს მაგივრად, ხო? ხო, ბოდიში რომ პოლიტიკაში შემოსვლა მე არ მინდა არა, იმიტომ რომ ვერიდები. მე ხმამაღლა ვიძახი რომ სახელმწიფო მიტაცებულია და ეს ძალიან ტევადი მესიჯია, ხო? ამიტომ მაგნაწილში მიტაცებულია და რატო წაგვართვეს ემიგრანტებს ხმები, ხო? რასაც საემიგრაციო ხმები, სადაც ვერ აკონტროლებენ, რასაც აჩვენებს რეალურად 5% პლუსით მაქსიმუმ ეგ არის რეალური რეიტინგი ქართული ოცნებისო რა. თუ ტოტალურ კონტროლში არ ჩაატარებს არჩევნებს და ასლარებს არ დაურიგებს და რაღაც. ხდები? რეალური რეიტინგი ეგ არის რა, 15-20%. რეალური. აქედან გამომდინარე, ეს იყო ჩვენი სურათი რა. სახელმწიფო მიტაცებულია და შეიძლება არ არის მიტაცებული მარტო ივანიშვილის თავისი უფროსები ყავთ და სახელმწიფო მიტაცებულია რუსების მიერ და თან აი რაღაცა ძალიან პრიმიტიულად. არა, პრიმიტიულად კი არა, ძალიან დახვეწილად და მიზანმიმართულად, მიზან ზუსტად იმ ღილაკებს დააჭირეს ხელი, სადაც საჭირო იყო და ეკონომიკური მიბმა ეხლა ისე რომ ხალხს ხედავთ 1000 კაცი რუსთაველზე ან 2000 კაცი, თუნდაც 10 იყოს ან 20 იყოს, ეს აჩვენებს ერთ რამეს, რომ დიდი მასა ქართველების არ კმაყოფილი. არა, მე მგონია რომ ეხლა ყოველდღიურ მიტინგზე ვერ გავა 20,000. არა, თუნდაც 100 იყოს გასული ერთხელ დიდ მიტინგზე. გამოდის რომ სახშიზის 3 მილიონი ნახევარი კაცი. მათ ჩემი აზრით ღრმა არის პრობლემა და აი მე რაღაცნაირად ჩემი ბრძოლის სლოგანი ჩამოვიყალიბე რა, ქართული კოშმარი, იგივე ქართული ოცნება, ქართული სიყალბის და ინფანტილიზმის დამარცხების გარეშე, ანუ ჩვენ თუ ამას არ დავამარცხებთ ჩვენ თავში, ვერ დავამარცხებთ. და იცი როგორი მომენტი, აი ქართული სუბკულტურა როგორია? ჩამოხვედი სადარბაზოდან, შენ შეიძლება შეგხვდეს სპეცნაზელი, რა ვიცი, ავიღოთ პირობითად, მოდი არავის რო არ ეწყინოთ, ჩემი სახელი ზურა, გადაკოცნე ზურა, რა შვები, როგორ ხარ რაღაცეები და წახვედი შენ გზაზე, ის თავის გზაზე. საღამო შეიძლება რუსთაველზე შეგხვდეს და იმ ზურამ ძულებში დაგამტრიოს რა. ანუ ის რომ შენ მტრის იდენტიფიცირება არ შეგიძლია, რეჟიმი ვიზე დგას, იმისი იდენტიფიცირება არ შეგიძლია და იმაზე მინიმუმ გამარჯვების ართქმა არ შეგიძლია, ამ ბრძოლას ვერ მოიგებ. ეს ბრძოლა რუსთაველზე არ წყდება. ადიგენში რო ვცხოვრობ, ხაშურში რო ვცხოვრობ, საჩხერეში რო ვცხოვრობ, მე არ ვარ ჩვეულებრივი ქართველი? მე არ ვბრძოლობ, თუ ყოველდღე რუსთაველზე არ ჩამოვდივარ და ვერ ჩამოვალ, იმიტომ რომ საქონელი მყავს, მომიკვდება, ხო? ან რა ვიცი, ბავშვები მყავს, ვიღაცა მყავს. ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ რიგით ქართველს, რომ დღეს თუ შენ რუსთაველზე არ ხარ, შენ არ ხარ ჩვეულებრივი ქართული. ჩვენ რა ვქნათ, აქედან ვიაროთ ყოველდღე რუსთაველზე. მოდით აი საკითხი შევეხოთ, ბიზნესი და ბიზნეს ეთიკა. გაგაკ ხე რუსეთში რაღაცა, თქვა და გამოჩნდა საშუალება და უნდა შეიტანო რაღაცა ჩიპები შეიტანო ძალიან დიდ ფულს იშოვე. ხო და უნდა გააკეთა ბევრმა, ხო? ეგეთი ბიზნესი. Sky News-ის გამოძიება მანქანებზე გექნებათ ნანახი, ხო? ანუ სანქციების გვერდით ავლის 100 მილიონი დოლარია საქართველოში ნაშოვნი და ეს ფული დაილექა აი რიგითი ბიზნესმენების ჯიბეებშიც მათ შორის. ანუ საქართველოში ამდენი კატარღა, ამდენი ვერთმფრენი, ხო წარმოუდგენელია თითქოს, მაგრამ კატარღები და ვერთმფრენები იყიდება, მაგის სტატისტიკა არის. ეგეთი რაღაცა საქართველოში ისტორიულად არასდროს არ ყოფილა. ამიტომ შენ რო ეუბნები საშუალო სტატისტიკური რეჟიმთან შეზელილი, შეზრდილი ოჯახის წევრს, რომ ჩვენ დღეს ვიღუპებით, ის ვერ წამოყვება, იმიტომ რომ ვერთმფრენით მიდის სოფელში, კატარღით სეირნობს, ანუ წარმოუდგენელ იმაში ცხოვრობს და
პარალელურად არის თან დასავლეთის ნაწილი დაფრინავს ამერიკაში, ევროპაში რაღაც, ანუ ორივე სამყაროდან იღებს რაღაცას. რუსეთში უკრაინულ სისხლზე დაფუძნებულ ფულს შეუვლობს და მე ამას ხარჯავს დასავლურ სამყაროში. იმისთვის ყველაფერი იდეალურადაა, იმიტომ რომ ფასს არ ეხდის ამაში. კი ბატონო, მოდი პრობლემებზე ვილაპარაკეთ ახლა ისე ასე ვთქვათ კონკრეტულადაც და ცოტა ზოგადადაც და გადავიდეთ იმაზე რომ რა არის ეს ღონისძიება ამის საპასუხოდ, რა არის მისი როგორ ვუყურებთ ჩვენ ამას ვუყურებთ როგორც პირველ ნაბიჯს რაღაცა დიდის დასაწყის, რომ ეს მხოლოდ დასაწყისი და ეს გაერთიანებს like-minded ადამიანებს, ასე ვთქვათ და მოგცემს მე ძალას, სინერგიას და ასე შემდეგ, რომ უფრო ქმედითი იყოს შემდეგი ნაბიჯები და აი მაგაზე ვისაუბროთ, ეხლა თქვენ რა პერსპექტივას ხედავთ ამ ასე ვთქვათ, რას მისცემს ეს კონკრეტული ღონისძიება ადამიანებს? კი ბატონო, აი რადგან როგორ დავარქვა ინიციატივა ჩემგან წამოვიდა და მადლობელი ვარ რომ ხარი დამიჭირეთ ამ ყველაფერში და დღეს ამას ერთად ორგანიზებთ, მე ჩემს ხედვას გაგაცნობ, ხო? ის რომ დღეს ჩვენ ვერ ვიქნებით გულხელ დაკრეფილები, მაგაზე ვისაუბრეთ, ხო? აი როგორი ვიდეოც გინდა ჩავწეროთ, რომელსაც ექნება ასეულობით 1000 ნახვა, ლაიქები, რაღაცები, ეს ვითარებას არ შეცვლის რა. მე მჯერა რომ დღეს ჩვენ ვართ ეტაპზე, სადაც ქმედითად უნდა იბრძოლო რა. და რა არის ეგ ქმედითი ნაბიჯები? ძალიან გავრცელებული პრაქტიკაა, რომ წონაში დაკლება რომ გინდა, უყურებ ვიღაცებმა როგორ დაიკლეს. მანქანის ტარება რომ გინდა, უყურებ ვიღაცებმა როგორ, ანუ best practice, რასაც ქვია, იმისი გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაზე ფიქრის დროს ვინაა ძლიერი ემიგრაციები? ძლიერი ემიგრაციები არის ებრაული, იტალიური, სომხური, აი მეტი რო პოლონური, რა ვიცი, უკრაინული, ბევრის ჩამოთვლა შეიძლება ამერიკის მაგალითზე, მაგრამ მოდი აი ამითი შემოვიფარგლოთ, ხო? რას აკეთებენ ესენი, რას აკეთებდნენ, რას აკეთებენ დღეს იმისთვის, რომ მათ არაუბრალოდ რაღაცა აქ გაძლიერდნენ, არამედ თავისი ისტორიული სამშობლოც გააძლიერონ, იმიტომ რომ შენ თუ არ შეგიძლია იამაყო შენი ფესვებით, აი ხა რო ავიღოთ საარჩევნო კამპანიები, არავინ არ მალავს თავის წარმომავლობას, ხო? ამერიკაში ყველა იძახის, რომ მე ვარ proud რაღაცა იტალიელი, ამერიკელი, Jewish ამერიკელი რაღაცები, ხო? ჩვენ თუნდაც აქაური წარმატებისთვის ძალიან გვჭირდება, რომ ჩვენ წარმოვადგენდეთ სწორ ქვეყანას. ჩემ შვილებს, თქვენ შვილებს არ მიცემენ, ძალიან რთულად მიეცემა კარიერული განვითარება, თუ შენ წარმოადგენ ისეთ სახელმწიფოს, რომლის მიმართაც ნდობა ნაკლებია, ხო? ანუ საიდუმლო დაშვების მასალებზე რომ მოგცენ წვდომა, თუ შენ ხარ ირანელი ან ჩინელი, გაცილებით რთულია ვიდრე ნორვეგიელისთვის, ხო? შეიძლება დეკლარირებულად ამას არ იძახიან, თუმცა მგონია რომ იძახიან, ხო? არა, რა თქმა უნდა, არსებობს ეს ნონგრატა რაღაცა. აი ხო, ჩინელებზე დაიწყეს ოფიციალურად ინფილტრაცია ხდება ჩინელების სტუდენტების. ხო, რა თქმა უნდა, ეგ ანუ ჩვენ აქ მაცხოვრებლის თვალსაჩინოდანაც გვეხება ის რაც საქართველოში ხდება და ასევე გვეხება როგორც ქართველებს, ხო? შესაბამისად რა არის ქმედითი, რა შევისწავლოთ და შევისწავლეთ რაღაცეები წარმატებული მაგალითები, ბიზნეს რისი გაკეთება შეუძლია და ვცადოთ ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ. ანუ 6 დეკემბრის ღონისძიება ჩვენთვის არის რამოდენიმე კომპონენტიანი, იმას რომ თავი დავანებოთ, რომ ეს იქნება ძალიან მაღალი ნეტვორკინგი, იმიტომ რომ აქ ღირებულებითი თანხმედრავისთანაც გვაქვს ეგეთი ხალხი იქნება, ანუ იქ ვინც თვლის რომ დღეს საქართველოს სწორი მიმართულებით ვითარდება, ისეთი ხალხის ადგილი არ არის რა. იქ არის ისეთი ბიზნესმენების, ისეთი მენეჯერების ადგილი, ვინც თვლის რომ დღეს საქართველოს სწორი მიმართულებით არ ვითარდება, ვინც თვლის რომ დღეს საქართველოს დღითი დღე ცილდება დასავლეთს, ინგრევა ის ხიდები, რომლებსაც საუკუნეების განმავლობაში ვაშენებდით გადაჭარბების გარეშე და აქვს სურვილი თავისი ქმედითი როლი ითამაშონ ამ ყველაფერში. ანუ აი ესეთი ხალხისთვის არის რა. და რატომ რა იმას მეიღებენ გარდა ერთმანეთის გაცნობისა და ჩვენ გვყოლება არაჩვეულებრივი სპიკერი გიორგი ქადაგიძე, რომელიც სტრასბურგშიც იყო ჩვენთან, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, წლები აღარ მახსოვს და ყოფილს არ ეძახიან ხოლმე და ამიტომ გიორგის აქვს გამოკვეთილად თანმიმდევრული გაბედული პოზიცია, რომელიც საუბრობს ბიზნესის როლზე, ეკონომიკის როლზე
მიტაცებული სახელმწიფოს პირობებში რისი გაკეთება შეიძლება და ერთ-ერთი სპიკერი იქნება გიორგი, გვეყოლება ძალიან ბევრი საინტერესო დამსწრე და ნეტვორკინგი ცალკე კომპონენტია, ასევე იქნება სადილი, საქმიანი სადილი, მაგრამ აი რატომაც ვაკეთებთ სოფლიო სავაჭრო ცენტრში არის ის, რომ ჯერთი თვითონ დისტრიქტი არის ბიზნეს დისტრიქტი და ამ სოფლიო სავაჭრო ცენტრის შენობაში არის იტალი, რომელიც პოზიციონირებს როგორც იტალიის გლობალური ამბასადორი მსოფლიოს მასშტაბით, როგორც ბიზნეს ამბასადორი, ხო? არსებობს მოდელები, როცა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის ამბასადორების როლი ვითამაშოთ ბიზნესიდან. რა მოდელი არის ეს, როგორ მუშაობს და რა როლი შეაქვს ბიზნეს მათ შორის პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, აქტივობებში, ქვეყნის მიმზიდველობის ასამაღლებლად და ნდობის ასამაღლებლად, აი მაგის პრეზენტაციას, მაგის გაცნობას ჩაგვიტარებს ამ ფილიალის დირექტორი, სხვათა შორის ლევანი ესწრებოდა ჩვენ გვაქვს მცდელობა ჯერჯერობით წარუმატებელი, მაგრამ YouTube არხის აშენების და პირველი YouTube გადაცემა მადი ჩავწერეთ და გვიმასპინძლა მაგ არაჩვეულებრივმა ადამიანმა, რომ გაგვიზიაროს რა გააკეთეს იტალიელებმა, როცა ბიზნესმა აიღო საკუთარი პასუხისმგებლობა, რომ მოდი ჩვენ ნუ დაველოდებით ნურავის, მარველის გმირებს, რაღაცა პრემიერ-მინისტრებს იმას ვაკეთოთ, რაც ჩვენ შეგვიძლია რა. ერთი კომპონენტი არის ეგ და სამწუხაროდ ჩვენ მას შემდგომ რაც დავგეგმეთ ეს ღონისძიება დაგვამატა ის რომ საარჩევნო ხმის უფლება ჩამოგვართვეს და რომ ვიმსჯელეთ რომ რა შეიძლება ამაზე იყოს ჩვენი ქმედითი პასუხი გაგვახსენდა ეგეთი რაღაცა რა სტრასბურგის ღონისძიების დროს რატომაც ვთვლი რომ ჩვენი აქტივობები რეალურ და გაზომვად ღირებულებებს აგენერირებს არის ის რომ სტრასბურგის ღონისძიების დროს გაჩნდა ეგეთი იდეა. სულ იყო საუბარი რომ საარჩევნო უბანი არ გაგვიხსნეს სტრასბურგში, ბევრ ქალაქში და სტრასბურგში და მის ირგვლივ ცხოვრობს ყველაზე ცოტა დათვლებით 20,000 ადამიანი და უბანი არ გაუხსნეს. პარიზში წავიდნენ ადამიანები, ავტობუსები იქირავეს, მათ შორის ჩვენი პარტნიორები, არაჩვეულებრივი ადამიანები, ესენი აორგანიზებდნენ და ესეთი პრობლემა არის ძალიან ბევრ ქალაქში და მაშინ გაჩნდა იდეა რომ როგორ შეიძლება ამაზე ზეწოლა მოვახდინოთ და თქვით ეგეთი რაღაცა ფლეშმობი შეიძლება ზუსტად არ გამოხატავს იმიტირებული შეიძლება ცუდი სიტყვა მაგრამ ნუ აი ლოგიკურად რომ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა ორივე სიტყვის გამოყენებაში ინსცენირებული ხო არჩევნები რომელიც ერთდროულად ჩატარდება და ვაჩვენებთ რომ რამდენი ადამიანია რეალურად ფილადელფიაში, რამდენი ადამიანია მაიამში, ბოსტონში და ესე შემდგომ, ვისაც ეკუთვნის მათ როგორი მომენტია 50 ამომრჩეველი თუ არის, უკვე აუცილებელია კანონით საარჩევნო უბნის გახსნა, ხო? ჩვენ თუ შევძლებთ ხელისუფლებამ უნდა გახსნას? ხო, ხელისუფლებამ უნდა გახსნას, მაგრამ რომ აჩვენო და მათ შორის ეს საერთაშორისო თანამეგობრობაზე ნაჩვენებიც არის, რომ ქართული ოცნება რეალურად არის დიქტატორული რეჟიმი, იმიტომ რომ საარჩევნო კანონმდებლობით განსაზღვრული რაოდენობა არსებობს და ამ ადამიანებს არ ეძლევათ შესაძლებლობა. 8 საათიანი რიგი რატო იყო ნიუ-იორკში? არ შეიძლებოდა უკეთესად მართვა? რატომ უნდა ყოფილიყო ერთ სადარბაზოში? ფილადელფიაში რატო არ უნდა ყოფილიყო? ნიუ-ჯერსში რატომ არ უნდა ყოფილიყო? ძალიან ბევრი იყო გათვლა ზუსტად. ხო, გასაგებია, მაგრამ ქმედითის გაკეთებაზე რო ვსაუბრობ, ქმედითის გაკეთება არის ის, რომ ბიზნესები რა არის ბიზნესის როლი, ხო? ძალიან ბევრგან არის ქართული რესტორანი. იყავი ქართული ოცნების მხარდამჭერი, პრობლემა არა, ჩვენ ვართ დემოკრატიულ სამყაროში, ხო და ჩვენ გვესმის, რომ ჩვენი აზრი ვერ იქნება აბსოლუტური ჭეშმარიტება. ჩვენ გვჭირდება მათ შორის ისეთი ადამიანები, ვინც თვლიან, რომ რუსეთში არის საქართველოს გადარჩენა, ხო? ოკეი, მაგრამ უნდა იყოს პარიტეტი, უნდა იყოს სივრცე, სადაც ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირდებით საარჩევნო ხმებით, ხო? ანუ შესაძლებელია, მოკლედ ეგ იდეა რო შევკრა, ჩვენ 6 დეკემბრის ღონისძიებაზე გავხსნათ თემა, რომ დღეს შეგვიძლია თუ არა, ვართ თუ არა საკმარისი რაოდენობის ბიზნესმენები, ვინც ვიტყვით, რომ მე ვიქნები, აი მაიამში მაქვს რესტორანი, ფილადელფიაში მაქვს რესტორანი, ბოსტონში მაქვს რესტორანი, ან შეიძლება ეს იყოს სახელოსნო, ეს შეიძლება იყოს სხვა ტიპის ბიზნესი, არა აქვს მნიშვნელობა, გინდა თუ არა რესტორანს, ხო? რომ მოდი ინსცენირებული, იმიტირებული არჩევნები ჩავატაროთ და ვაჩვენოთ ჩვენს ქალაქებში რამდენია რეალურად
საქართველოს მოქალაქე, რომელსაც ჩამოერთმევა აი ამ კანონპროექტით ხმა და ბიზნესისგან ამის გაკეთება ბევრი კომპონენტითაა. თან ეს მარკეტინგი არის, ხო? მე რომ ვარ ქართული სახელმწიფოს მხარდამჭერი, მე მეტ კლიენტს მოვიზიდავ, იმიტომ რომ სწორი იდეა დავასაპორტე. სხვა შემთხვევაში, წეგან საუბრობდით კოკა-კოლაზე, ხო? ჩვენი თაობის ადამიანებისთვის კოკა-კოლა ასოცირდებოდა თავისუფლებასთან, ანუ თავისუფლებას სვავდი, როცა კოკა-კოლას სვავდი და ქართულმა ბიზნესებმა, განსაკუთრებით რესტორნებმა და თუნდაც ხვებმა, უნდა გაიაზრონ ერთი რაღაცა, რომ ჩვენ თუ ოფიციალურად დაგვერქმევა დასავლეთის მტერი, ჩვენ თუ დავარქმევთ უბრალოდ ამას ჩვენს სახელს და ჩვენ თუ მოვწყდებით ამ ორბიტას, ჩვენს ღვინოს, ჩვენს ხინკალს, ჩვენს ხაჭაპურს და ესე შემდეგ არ ექნება ის გემო, რის გამოც აქ მოვლენ ადამიანები რა. შესაბამისად ეს არაუბრალოდ მორალურ ემოციური ამბავია, პრაგმატულადაც კი შენ როგორც რესტორანი ან შენ როგორც ბიზნესი, რომელსაც გჭირდება დასავლეთი, შენი პასუხისმგებლობა უნდა აიღო ამ ვითარებაში და ქმედითი რაღაც გააკეთო. რა არის ქმედითი? ეს არაა პარტიული აქტივობა, ეს არის აჩვენო, თუნდაც იყო ქართული ოცნების ამომრჩეველი, რომ საარჩევნო და მიხარია, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები ხა ვიცი ნიუ-იორკში ვინც ასაპორტებდა ესე რომ ვთქვათ მუდმივად ქართულ ოცნებას, იმათმაც კი ამოიღეს ხმა და ძალიან სწორი ტენდენცია მგონია, ხო? რომ ჩვენ ვაჩვენოთ, რომ გვეკუთვნის საარჩევნო უბნები და ამ საარჩევნო უბნებში გავარჩიოთ ვინ ვართ ისინი, ხო? თუმცა ხმა ამოიღეს ისეთი რაღაცა, ბევრმა თქვა, რომ დარჩეს როგორც არის. როგორც არის, ეს არის ძალიან ეგეც რაღაცა არის, ეგეც რაღაცა. რაღაც პატარა წაკნავლება არის ამ შემთხვევაში, მაგრამ დარჩეს როგორც არის ძალიან იყო ცუდი და ჩვენ თუ ვითხოვთ, მოვითხოვთ. ანუ მანამდე პრობლემას ვერ ხედავდნენ. იცი როგორი მომენტია, მე აი რაღაცები, რადგან შეიძლება მეტი ინფორმაცია მაქვს, ბევრი საუბარი მიწევს, ხო? ანუ ჯერთი ეს იდეა გავლილია ძალიან ბევრ ადამიანთან, ვინც საარჩევნო პროცესებში არიან ჩართულები, ამ წუთში არ გავაჟღერებდი მათ გვარებს, მათთან შეუთანხმებლად და ეს იდეა არ არის ზღაპარი, ანუ ამას შეიძლება ანუ მტკიცებულების ფორმა მიეცას, რომელიც იქნას გამოყენებული მერე, ხო? ეგ ერთი მომენტი. კარგი ინიციატივა, მე ძალიან მომწონს. კი, ხო. მოკლედ რომ შევკრათ 6 დეკემბრის ღონისძიებაზე ჩვენ გვაქვს ესეთი მოკლევადიანი ამოცანა, რომ რა შეგვიძლია ბიზნეს მენეჯერებს გავაკეთოთ იმ პირობებში, რომ ჩვენ არ დავკარგოთ საარჩევნო უფლება ამერიკაში და ევროპაში. მათ არის რისკები და მე მაგაზეც მქონდა მოსაზრება, რომ ეს შეიძლება იყოს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის აღსადგენად გადმოგდებული ხაფანგი, მაგრამ დიდი თემაა და გავწევ გვერდზე რა. მოკლედ ის რომ 6 დეკემბრის შეხვედრაზე იქნება ნეტვორკინგი, ერთმანეთის გაცნობა თანამოაზრეების, ეს არის შექმნილი ღირებულება. მეორე, მოკლევადიანად რისი გაკეთება შეგვიძლია, რომ არ დავკარგოთ საარჩევნო ხმები და საარჩევნო უფლება. მესამე ეს არის რომ რა საშუალო და გრძელვადიან პროექტებზე შეგვიძლია ვიმუშაოთ ითალის მაგალითზე მე ღვინო შემოაქვს შერესტორანი გაქვს მალხაზის რაღაც ქართული თემატიკის ტასაცმელი აქვს რა რაღაცა ითალი ზუსტად ეგ სივრცეა სადაც ეს კოლაბორაცია ქმნის ღირებულებას ჩვენ რომ ცალ-ცალკე ადგილზე ვიყოთ ჩვენი საშუალო ჩეკი იქნება გაცილებით დაბალი ვიდრე ჩვენ თუ ახერხებთ რაღაცა ქართული სახლების შექმნას და აბსოლუტურად რეალისტურად მიმაჩნიან მინიმუმ ნიუ-იორკში და ვაშინგტონში ესეთი ქართული სახლები ბიზნეს საელჩები გაკეთდეს და ხალხი ვინც არის დაინტერესებული ესეთ პროექტებში ინვესტირებით და ჩართულობით ეს ინვესტირება შეიძლება იყოს საკუთარი გამოცდილება. რატო ვეძახი ჩვენ მენეჯერებს, ხო? რა ვიცი, JP Morgan-ში ნამუშევარი ადამიანი ან სადღაც შეიძლება ჩამოვიდეს თავის გამოცდილებას და თქვას, რომ მე ეს შემიძლია. ვიღაცის შეიძლება ფული ჩადოს, ვიღაცამ შეიძლება თავისი, აი მე გავხსნი მად ჩემს ფილიალს რესტორნისას, ხო? ანუ ეგ კომპონენტი არის, ეგ სამი კომპონენტი, ნეტვორკინგი მოკლევადიანი ამოცანების გადაწყვეტა და საშუალო და გრძელვადიანი ამოცანების გადაწყვეტა და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ჩვენ საუბარში მუდმივად საქართველოს ვახსენებთ ხო აი აქ იქნება არსებობს ეგეთი პლატფორმა სინათლე არ უნდა ჩაქრეს რომელიც აერთიანებს კი ხო პარტნიორები სხვათა შორის სხვებსაც შეუძლია გახდნენ ამ ღონისძიების პარტნიორები სიამოვნებით მივიღებთ ოღონდ თუ ღირებულებითი თანხმდრა გვაქვს მაგრამ სინათლე არ უნდა ჩაქრეს არის ორგანიზაცია რომელიც აერთიანებს
მე მგონი 24 ონლაინ მედიას და მართლა არ უნდა ჩაქვრეს ეს სინათლე და ამ ღონისძიებაზე იქნება შესაძლებლობა დონაცია გაკეთდეს, გავაძლიეროთ აქედან, ქმედითი ეგ არის, ხო? და არა მარტო ღონისძიებაზე ჩვენ ეხლა რომ დავიწყებთ ოფიციალურად პოზიციონირებას და ჩაუშვებთ ამ რეკლამას, იქ იქნება ლინკი, სადაც შესაძლებელი იქნება მათზე მხარდაჭერა. ვინც ვერ მოდის ბიზნესმენი, მენეჯერი ან თუნდაც ჩვეულებრივი, რა ვიცი, რიგითი ადამიანი, ექიმი, მუსიკოსი და ესე შემდეგ და აქვს სურვილი, შეუძლია რომ დაეხმაროს აი ამ ორგანიზაციას ვისი წყალობითაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას თუ რა ხდება საქართველოში. ეს ადამიანები მართლა ყოველ დღე რისკავენ თავიანთ სიცოცხლეს. მე მაქვს ბედნიერება და ძალიან ბევრ მათგანს ვიცნობ და აი წარმოუდგენელი პატრიოტები არიან ეს ადამიანები და წარმოუდგენელი პატრიოტები და ჩვენი ვალდებულებაა რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ, ხო? მოკლედ აი ღონისძიების მიზანი, ჩემი აზრით, ჩამოვაყალიბეთ, ვის ველოდებით ჩამოვაყალიბეთ და რა იქნება ჩამოვაყალიბეთ, ხო? კიდე მალხაზისთან მაქვს ის რომ მალხაზის ძალიან პარიტეტი დაგვერღვა, ხო? არა არის პრობლემა. მით უმეტეს თქვენ ხართ მისი ინიციატორი და უკეთ ხართ პრომეტიკებთ აფიქრე ამაზე და იცი რა არის ინიციატორი შეიძლება ამ კონკრეტულის ხო, მაგრამ მე თქვენს პოდკასტებს და მართლა ბევრი მაქვს მოსმენილი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ პარტნიორი შერჩევის დროს მნიშვნელოვანია რომ კარგად ხა პოლიტიკურ რაღაცებს შეიძლება არ გეთანხმებოდეთ რაღაცა ეს დემოკრატების განსაკუთრებული მხარდაჭერა რაღაც, მაგრამ ეგ აბსოლუტურად ოკეია, ხო? მაგრამ ის რომ თქვენ კონდათ და გააქვთ სურვილი და მცდელობა რომ რაღაც ჰაბი შეგექმნათ ქართული ბიზნესებისთვის, რომ თქვენი როლი გეთამაშათ ქართული ბიზნესების გაძლიერებაში, ზუსტად ილინკება ამასთან, რასაც ჩვენ ვიძახით, ხო? ამიტომ ეს ინიციატივა სხვადასხვა მხრიდან წამოსული და სხვადასხვა ფორმისაა, თორე ეგ ინიციატივა თქვენც გეკუთვნით. რა არის ინიციატივა? ჩვენ ამერიკაში და კანადაში მცხოვრებმა ქართველმა საქმიანმა ადამიანებმა გამოვძებნოთ ქმედითი ინსტრუმენტი, გავძლიერდეთ აქ რიგითი ქართველი გავაძლიეროთ. ანუ ლევანი ესწრებოდა ლევანის ზაზა, რა მე ლევანს ვეძახი, ხო? მე ჩემი თავის ზაზად წარვადგინე. ოკეი, კი ბატონო. ხო, ანუ იქ ითალიაში ჩვენ რომ ჩავწერეთ, ადამიანები იძახოდნენ რომ ჩვენ რომ ითალიაში ვმუშაობთ, ჩვენ არ გვაქვს განცდა რომ ემიგრაციაში ვართ. ჩვენ გვაქვს განცდა რომ ორი ქვეყნისთვის ვმუშაობთ, იტალიისთვისაც და ამერიკისთვისაც. ეს ძალიან ბევრი ქართველისთვის იქნებოდა საინტერესო რომ ეს ემიგრაციული წნეხი არ იმას იზავდა, ზეწოლას არ გააკეთებდა, იმიტომ რომ რუსთაველზე ვერ ვარ, მაგრამ მე ჩემი სამსახურით დღეს ხაჭაპურს რო ვაცხობ, ქართულ საქმეს ვაკეთებ, ან იმ აქტივობით რასაც ვაკეთებ და ამისი შეგრძნება რომ მე კი ვარ ამერიკაში, მაგრამ ქართულ საქმეს ვაკეთებ, ძალიან ბევრ ადამიანს აკლია, ჩვენ გვაკლია და ამიტომაც ვაკეთებ და აი ამისი გაზიარება გვინდა რა. ძალიან საინტერესო. ანუ 6 დეკემბერს ჩამოვაყალიბოთ არის ბიზნეს საზოგადოების შეკრება, ბიზნესმენების, მენეჯერების. ბიზნესის მფლობელების და მენეჯერების. მენეჯერების, რათა ვიმსჯელოთ კონკრეტულ იდეებზე. რა უნდა გავაკეთოთ, ერთი შევეწინააღმდეგოთ ხმის უფლების ჩამორთმევას, არის კონკრეტული იდეები, ამის განხილვა იქნება და მეორე ის რომ ნეტვორკინგი და სხვა იდეების განხილვა შეიძლება მივიდეთ იქამდეც რომ ძალიან წინ წაიწიოს იტალიის მსგავსი ქართული სახლის შექმნამაც. შექმნის იდეა, ხო? ხო, რაც მონეტიზირებადი ღირებულება, ნუ ეს ის კი არა რომ მე საქართველოსთვის ბრძოლა მიჯდება რომ ჩემ შვილებს რაღაცა უნდა მოვაკლო. პირიქით, აი როგორც წეღანა აღვნიშნე, საერთო ჩეკი გაიზრდება თუ რაღაცა ესეთი კოლაბორაციები იქნება, ხო? შენ იდეის მხარეს ყოფნა, ღირებულებების მხარეს ყოფნა მონეტიზირებაშიც კი გეზრდება, უფრო ძლიერდები რა. ანუ ესაა მთავარი ამბავი. ხო, იმასაც თქვათ, რომ ადგილები არ არის შეუზღუდავი, არის შეზღუდული. ეს არის ფასიანი ღონისძიება, სიმბოლური. კი, ფასიანი რატომაა მაგის თქმა მინდა, ხო? იმიტომ რომ ხშირად ის მოდა კითხვები, რომ რატო აკეთებს ბიზნესი ამას? ბიზნეს, ანუ ამ ადამიანს, ან ამ ჯგუფს ხომ არ აქვს პოლიტიკაში მოსვლის სურვილი, ეს ხო არა მრეწველობა, ორის შექმნის მცდელობა და რაღაცა ამდაგვარი, ხო? აი მე ხა შევხედავ კამერას და როგორც statement-ი ისე ვიტყვი რა. ანუ ის რომ ადამიანები იტყუებიან, ეგ არის რაღაცა ფსიქოლოგიური დოგმა. მე შეიძლება ვიტყუები, მათ შორის ჩემ თავს ვატყუებ, მაგრამ statement-ის დონეზე
მე გაცხადებულად ვიძახი, რომ მე პოლიტიკაში არ მოვდივარ პარტიულ არა ის რომ არა მე გეუბნები ჩემს ამ წუთის განწყობებს ხო აი ბოდიში რაღაცა დავამატებ ისტერიკები ატყდება ხოლმე რომ სპორტსმენი არ მოვიდეს მუსიკოსი მოდი რა ანუ ადამიანი ნორმალური შეიძლება იყოს სპორტსმენიც მუსიკოსიც რა თქმა უნდა ხელოვანიც და რა შუაშია ვინ სპორტსმენი მე სტეიტმენტს რატო ვიძახი სტეიტმენტი არის ის რომ მე როცა მალხაზის უთხარი რომ მოდი ესეთი აქტივობა გავაკეთოთ მე მალხაზი შემიძლია თვალებში ჩავხედო და უთხრა რომ აი ამ წუთის მდგომარეობით 1%-იც კი არაა ჩემს გონებაში რაიმე დაკავშირებული პარტიის შექმნასთან და რა ანუ წესიერება მავალდებულებს რომ ესე მოვიქცე რომ მე არ ვიმანიპულირო მალხაზით ან იმ ადამიანებით ვინც ამ პროექტში ჩაერთო ხო იმიტომ რომ შენ თუ წინასწარ და ივანიშვილის მაგალითი რა იყო ის ქველმოქმედება არ იყო ტყუილად გაკეთებული ხო წინასწარ რაღაცა გეგმას მიყვებოდა და შენ თუ პატრიოტული რაღაცა იდეებით შენ საქმეს აკეთებ ეს წესიერება არა ამიტომ ვიძახი რომ ჩემი სტეიტმენტი არის ის რომ მე ვიბრძვი იმისთვის რომ მე საქართველოში დავბრუნდე ეგეც საქართველოში ვერ დავბრუნდები როგორც დღეს არის და ერთად თანამოაზრეებთან ერთად როგორათაც მიმაჩნი ხარ თქვენ ვაკეთებთ რაღაცა ქმედიც რა ეს არის ეგ ამბავი და ეს არის ბიზნესის როლი ხო აი უნდა გეთქვა რატომ არის ფასიანი და ხო ფასიანი არის იმიტომ რომ კითხვები რომ როგორ შეიძლება ეს თან ბიზნესი იყოს არის მარტივი რომ დავოსის ფორუმს რომ ვამსგავსებთ ჩვენ თავს ან ბლუმბერგის ან მსგავსი ეს ყველა აქტივობა არის არაწამგებიანი ხო სპონსორების ხარჯზე პარტნიორობის ხარჯზე ბილეთების გაყიდვის ხარჯზე და ესე შემდგომ მდგრადი უნდა იყოს ჩვენ თუ 20 ჩვენ გვინდა რომ ყოველწლიური გავხადოთ პრინსტონის ღონისძიება და ერთი ევროპაში ღონისძიება რომელიც შეიძლება მოძრავი იყოს ხო ანუ ეს ვერ იქნება მდგრადი და ვერ ჩატარდება ყოველწლიურად თუ ამას არ იქნება ფინანსური მხარდაჭერა ხო წეგან რაღაცებს რო ვისაუბრეთ რა მოხდა პრინსტონში რაღაცნაირად მინდოდა რომ ესეს დამემატებინა და ეხლა გამოვიყენებ მაგ შესაძლებლობას ჩვენ გქონდა კახა თილეძის ტურნირი ამერიკელი ემიგრანტი ქართველი არაჩვეულებრივი ადამიანის ხო რა ვიცი ჩემთვის არა მარტო ჩემთვის გმირია ეს ადამიანი ხო ის რომ ჩვენ შეგვიძლია კახა თილიძე გავხადოთ როგორც როლ მოდელი ეს არის შექმნილი ღირებულება იმიტომ რომ დათვს ბაბაია უნდა დაუძახო ჩვენ ვერ გვეყოლება ეგეთი როლ მოდელები და გმირები ხო კახა თილიძე ნამდვილად იყო გმირი და ამერიკასთან იმდენად პირდაპირ დაკავშირებულია რომ შეუძლებელია რომ რაღაცა არ კონდეს ამ ადამიანს განსაკუთრებული ადგილი ემიგრაციაში ის რომ მომავალ წელს ეს ტურნირი ჩატარდეს ამას ჭირდება ფინანსური მხარდაჭერა და სიამოვნებით განვიხილავდით ვინმე ორგანიზაციას ვინც იტყოდა რომ ყველა იმ ხარჯებს რაც დაკავშირებულია ამ ტურნირთან მე მიავიღებ ჩემ თავზე და ეს არის საფეხბურთო ტურნირი კი საფეხბურთო და საკალათბურთო იგივე როგორც მაგალითად სტრასბურგში ჩვენ ბევრი აქტივობა ქონდა და ერთ-ერთი იყო თეატრალური მიმართულება ხო თეატრალურ მიმართულება შეიძლება ყავდეს თავისი სპონსორი და ის შექმნილი ღირებულება რომელიც იქ იქმნება პოზიტიური ანუ ჩემი ღირებულებების ნაირი კომპანია ასაპორტებს ამას ხო როცა მე მაქვს არჩევანი გავაგზავნო X თუ Y კომპანიით ტვირთი საქართველოში ხო ის ორგანიზაცია რომელიც ჩემთან ღირებულებებით ახლოსა მე იმას ვირჩევ ანუ ეს არ არის სახლიდან მოტანა პირიქით წეგან ვსაუბრობდით რომ 85% არ არის ქართული ოცნების მხარდამჭერი ეგ რას ნიშნავს რომ თუ ბიზნესი ამას დაინახავს რომ ჩემი თარგეტი არაა ქართული ოცნების მხარდამჭერი და მე ვაჩვენებ რომ იდეურად მიაკეთა მხარეს ვარ და მეორე არის კონცეპტთან დაკავშირებული გადამზიდი კომპანია, რესტორანი რაღაცა, ხო? მე რომ არჩევანი მაქვს წავიდი, არ წავალ კონცეპტში, არ გავაძლიერებ, მაგრამ მეორე მხარემ უნდა მაჩვენოს რომელ მხარეს ვდგავარ და უნდა მაჩვენოს არა ბანერით, არა პოსტით, უნდა მაჩვენოს კონკრეტული მოქმედებით. რა არის ეს კონკრეტული მოქმედება? გაბედი აბა და კახა თილიძის ტურნირის მხარდამჭერი იყავი, ხო? ეს არის იმდენად დამაჯერებელი, იმდენად კონკრეტული მტკიცებულება, რომ მე შენთან მოვალ რესტორანში, მე შენით გავაგზავნი ტვირთებს და ესე შემდეგ, ხო? ამიტომ ეს არის ბიზნეს პლატფორმა და განსაკუთრებით როცა ბიზნესმენების შეკრებაზეა საუბარი
ბილეთის ფასი, რომელიც იქნება, არ ვიცი, $70-დან $100-მდე, რომელიც დაფარავს ადილსას და ყველაფერს, ეს მოგებაზე გათვლილი არ არის. ეს არის თავისი ხარჯები დაფაროს ამისთვის, ხო? და თან ეს იქნება ერთგვარი ფილტრი, რომ მართლა შეზღუდული ის არის. $70 დინერი ისედაც დაგიდება. ხო, აქ მოგებაზე არაა საუბარი, ანუ ხარჯი უნდა დაფაროს იმისი, რაც დაჯდება ეს. რეალურად ამ $70-100-ში, რომელიც სიმბოლური ფასია ნამდვილად იმისათვის, რაც კეთდება, თქვენ მიიღებთ ნეტვორკინგის შესაძლებლობას, თქვენაირად მოაზროვნე ღირებულებების მქონე თანხმედრაში რომ ხართ ღირებულებებით იმ ადამიანებთან ნეტვორკინგს, რომლებთანაც შეიძლება სხვა ტიპის პარტნიორებიც კი განგივითარდეთ გარდა ამისა, რასაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ვინც მენეჯერები მოდიან იქ და ბიზნესის მწოდნეები და მკეთებლები, მათ ჩვენზე უკეთიციან თუ ნაკლებად არა. მე ნაკლებად არა მეტად რომ რა მნიშვნელობა აქვს კავშირებს კი და ასე რომ არ ვიცი არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა მე მიხარია რომ რაღაც მხრივ ვიქნები იქ და არც ბიზნესმენი ვარ და არც დიდად მენეჯერი ამ წუთისთვის მაგრამ ხალხს გავიცნობ და მოусმენ ამ ადამიანებს და ვიქნები ამ რაღაც საინტერესოს დასაწყისის ნაწილი. მოკლედ მეც მიმაჩნია რომ ძალიან ღირებული ღონისძიება გამოვა საბოლოო ჯამში და კარგი ის არის რომ რაღაც მომენტში ჩვენც ერთი პერიოდი ცოტა ვფიქრობდი რომ მარტო ვიყავით ადამიანები აი მე ცოტა მithქვამს რომ მემარცხენე გადახრების მქონე ადამიანი ვარ უხეშად რომ ვთქვათ რა და ისეთი ბიზნესმენების ნახვა შენ რომ მოგწერე მახსოვს მაგას გავუსვა როგორიც მალხაზია რომელსაც გარდა იმისა რომ რაღაცა მივიღე მოგება თუ რაღაცა თუ წაგება თუ რაღაცა აქვს ღირებულებები და ბიზნეს ეთიკა რომ რაც არ უნდა ფული კონდეს რუსეთში არ გაყიდის რაღაცას ხო ხდები აი აქვს არა იცი როგორი მომენტია რა თქმა უნდა გეგრია მაგრამ მე ხშირად ვცდილობ ხოლმე ავხსნა კიდე დამატებითი რაღაცა ერთია რომ შინაგანად წესიერ ადამიანს გჭირდება რომ შენ სინდისთან იყო მართალი მაგრამ პრაგმატული კომპონენტიცაა ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში რომელიც კანონთან არის ძალიან დაუნდობელი ხო შენ თუ მონაწილეობას იღებ სანქციების გვერდით ავლაში ამერიკის მტრის გაძლიერებაში და ეს არის ამერიკის მტრის გაძლიერება ხო შენ ადრე თუ გვიან დასავლეთის ხელი მტკიცე და ძლიერი ხელი მოგხვდება შეიძლება სამუდამო პატიმრობაში წახვიდე შეიძლება წარმოუდგენელი რაღაცა დაგემართოს ამიტომ ეს არ არის მხოლოდ ღირებულებების მხარდაჭერა ეს არის კანონის აღსრულებაში მონაწილეობის მიღება და ის კონსტიტუციური ვალდებულება რაც შენ გაქვს გაყევი წესებს ხო ანუ ამერიკის კონსტიტუციაში პირდაპირ წერა რომ წესები უნდა იყოს ანუ ის წესები არის კონსტიტუცია ხო შესაბამისად შენ მოდი ეხა მე კიციც ვიცოდე და კიცმაცურით აქ არ იმუშავებს ეგ რა ჩვენი ვალდებულებაც არის როგორც მოქალაქეების რომ გავყვეთ აი ამ წესებს რა ხო მე იმის თქმას ვცდილობდი რომ აი ჩვენც გვეგონა რაღაც ეტაპზე რომ მარტოები ვიყავით ამერიკაში ჯერჯერობით ვერ ხედავდით ჰორიზონტზე დიდად მე რომ აღმოჩნდით პრინსტონში დავინახეთ რომ იგივე რაც მორალის მატარებელი ადამიანი ხარ შენც და აგიტომაც მოგვინდა რომ თავიდან ჩვენ გამოგეხმაურეთ რომ ესეთი პოდკასტი შემდეგ არისო და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი არიან ესეთი ქართველები ხო და ეგ უკვე იმედის მომცემია რომ ბევრი იქნებიან ქართველები რომლებიც ასე ფიქრობენ, აქვთ რაიმე რესურსი, თუნდაც ინტელექტუალური, თუნდაც უნარები ისეთი, რომელიც ამ საქმეს გამოადგება, ხო, ეგეც ფულია. ეგეც რესურსია და ეგეც რაღაცა თანმონაწილეობა ამ ბრძოლაში, ასე რომ ყველამ რაღაცა უნდა გაიღოს. ვიღაცას დრო აქვს, ვიღაცას ფული აქვს, ვიღაცას ნიჭი აქვს, ვიღაცას ცოდნა, ასე ვთქვათ. და ასე რომ ეს გაერთიანება მე მგონი ძალიან გააძლიერებს ქართულ ემიგრაციას, მით უმეტეს თუ მართლა მივა იქამდე. ხო, იტალიის მსგავს კონცეფციის ბოლომდე მიყვანამდე გადასარავი ის იქნება. რომ მივიდეს ამისთვის საჭიროა შეკრება, მსჯელობა, კითხვების დასმა, ერთმანეთის გაცნობა და ანუ ეს ხო არ არის რომ 6-ში შევიკრიბე და 7-ში გავხსენით, მაგრამ თუ არ იწყებ ამაზე საუბარს, თუ არ იცნობ შესაბამის ადამიანებს, მუდმივად ის დარჩება ოცნება და აი რაღაცა არა კაცო ქართველებს ჩვენ არაფერი არ ანუ ხო ორი უკიდურესობაა რომ ან სადღირძევლებით რომ ჩვენნაირი ერი არ არსებობს, ან მეორე რომ ჩვენნაირი ცუდი ერი არ არსებობს რა. არ და სადღაც ჩუაში ვართ, განცდა აქვს უამრავად. ჩვენ ვართ საშუალო
სტატისტიკური, ჩემი აზრით უპირობოდ ევროპული დასავლურ ცივილიზაციას რო წარმოვადგენთ ეგეთი ერი, თავისი პლუსები და მინუსებით. გვაქვს განვითარების ეტაპზე ჩავარდნები, ვართ უფრო ძლიერები, აი ეს მინდა რომ ვთქვა რა, აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საქართველოს მთლიან ისტორიაში არ ყოლია ისეთი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, როგორც დღეს. ამდენი განათლებული, ამდენი დასავლეთთან აი ახლოს და შიგნიდან ინტეგრირებული ქართველი, ამდენი მცოდნე, ამდენი smart ქართველი ჩვენ არასდროს არ ყოლია და ეს მოგცა დასავლეთმა. დასავლეთში მუშაობამ, ცხოვრებამ, განათლებამ და 1000-ობით, 10,000-ობით, 100,000-ობით ესეთი ქართველია, რომლებიც ერთმანეთთან ვერ კომუნიცირებენ და ჩვენ მივცეთ როგორც ბიზნესმა მაგალითი, რადგან ჩვენ ბიზნეს პროცესების სწორად მართვა ვიცით, დალაგება ვიცით და მე ეს გადავა ექიმებზე, მედიაზე და ესე შემდეგ, ხო? ამიტომ ძალიან გამიხარდება თუ ისეთი ადამიანები, ისეთი ბიზნესმენები ან მენეჯერები დაინტერესდებიან, ვისაც ჩვენსნაირად და ჩვენს სავით ტკივა ის რაც საქართველოში ხდება და უნდა რომ რაღაცა ქმედითი გააკეთოს რა. ხო. მალხა შენი მიმართვაც ხომ? ნელ-ნელა ბოლოსკენ მივდივართ და ასე რომ მიდი. ხო, მეც მოუწოდებ იმ ხალხს, ვინც გვიცნობს პირადად, ვისაც ჯერა ამ იდეების და ვინცაც თავის მოვალეობად მიაჩნია ბრძოლა და ერთი აგურის დადება იმ საქმეში, რომ საქართველოში იყოს დემოკრატია, არ იყოს მიტაცებული ქვეყანა და გაკეთდეს რაღაც ანუ იყოს ჭიდრო კავშირები დასავლეთთან და ურთიერთობა საქართველოს და დასავლეთის საკეთილღეოდ ორივეს ასე. ასე რომ მობრძანდით, მე მოუწოდებდი უკვე call to action-ზე გადავიდე რა უნდა ქნან. სად შეიძლება. კი, იქნება სარეგისტრაციო ლინკი, რომელსაც დავდებთ და აი ეს სადაც დაიდება ეს ასე ვთქვათ, ჩვენი ერთობლივ გვერდზე დაიდება კოლაბორაციულად და ამ caption-ში, ანუ ტექსტში, აღწერაში იქნება ლინკი, სადაც შეგეძლებათ რის მეშვეობითაც გადახვიდეთ და დაარეგისტრირდეთ და კი, ერთი თხოვნა მაქვს კიდე. ანუ მეც მაგალითად Facebook-ი არ მაქვს რა და შეიძლება ბევრ საქმიან ადამიანს ამ ბიზნესმენს არ კონდეს Facebook-ი, ხო? აი კომენტარებში თუ დაწერენ რომ მე ვიცი მაიამში, რა ვიცი, ნონა აკუბარდი, არ ვიცი, მოგონილი სახელი და გვარია, ხო? და მისთვის საინტერესო იქნებოდა, აი გაგვიხარდება თუ ესეთ ინფორმაციას გაგვიზიარებთ, ვისთვის შეიძლება იყოს საინტერესო მსგავსი ღონისძიება, იმიტომ რომ უბრალოდ ეხა ჩვენი გვერდი არ არის ისეთი რეიტინგული, სულ 4,000 გამომწერი ყავს, რომ ესე ხო? ან თქვენ თვითონვე გაუგზავნეთ ეს თუ ეხა უყურებთ და იცნობთ ადამიანს, რომლისთვისაც საინტერესო იქნებოდა და ფიქრობთ, რომ აუცილებლად მოვიდოდა ეს ღონისძიებაზე, გაუზიარეთ ლინკი უშუალოდ, როგორ საიდანაც თუ არ აქვს Facebook-ი, გაუზიარეთ უშუალოდ რეგისტრაციის ლინკი, რომ დარეგისტრირდეს და მობრძანდეს ჩვენთან ამ ღონისძიებაზე. თქვენი მხრიდან საქართველოს კეთილდღეობისთვის და საქართველოს გაძლიერებისთვის გადადგმული პირველი ნაბიჯი ზუსტად ეს იქნება, რომ უბრალოდ თუ თქვენს ინტერესებში შედის და თქვენ ასე ვთქვათ იზიარებთ ღირებულებებს, იმ ღირებულებებს, რაზეც ვისაუბრეთ, უბრალოდ დარეგისტრირდით და მოდით და გამოგვიწერონ ისა მოიწონონ რომ იმუშაოს ალგორითმა რომ უფრო ბევრ ეგეთ ადამიანს მიწვდეს, ხო? კი ბატონო. აუცილებელია ეგეც ძალიან დიდი მხარეა. პრინციპში რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ რომ ყველაფერი რისი გაჟღერებაც გვინდოდა გავაჟღერეთ. ბოდიში მინდა მოგიხადოთ რომ პარიტეტი დავარღვიე დროში და მე მეტი ვისაუბრე, მაგრამ პარიტეტი ხო, ძალიან დიდი მადლობა აი ამ შესაძლებლობისთვის. პირიქით მადლობა. დობისთვის და მე მჯერა, აი წეგან რომ შემოვდიოდით მაგაზე ვისაუბრეთ, რომ მე მჯერა რომ ეს არის ისტორიული მომენტი, როცა ბიზნესი, წესიერი, პასუხისმგებლიანი ბიზნესი იღებს თავის ხელში ისეთ აქტივობებს, რომელსაც სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს. ბიზნესი უნდა გახდეს რაღაცნაირად გამაერთიანებელი ქართული community-ს, თავისი როლი ითამაშოს ამაში და აი რატომ შეიძლება რომ ეს იყოს სწორი ნაბიჯი, ზუსტად ეგ მოდელია ითალი, რომელსაც ჩვენ ავხსნით და რომელსაც ჩვენ გავაცნობთ ჩვენს თანამოაზრეებს რა. ასე რომ გელოდებით ერთში. გელოდებით აუცილებლად ყველას ჩვენი გამომწერებით, ზურას გამომწერებით, მე პირადად ჩემი მხრიდან გეუბნებით რომ ეს არის ორი ძალიან პატიოსანი ადამიანი და ვინსაც ეჭვი არ გეპარება თამაში
არა, შეიტანო ნეჭვი მოვიდნენ კითხვები დაასვან, კაცო. შენ მაშინ ქართულმა ოცნებამ რომ დაგაფინანსა, ეხლა სხვანაირად ჭიკჭიკებ. ხო, ანუ დაასვან კრიტიკული კითხვები. პატიოსნება და რაღაც ანუ მე დასაწყისში აღვნიშნე რომ მე ვარ საშუალო სტატისტიკური ქართველი. აქ ფრთიანი ანგელოზი და თეთრი და ფუმფულა არავინ არა, მაგრამ მე მაქვს პრეტენზია რომ ვარ წესიერი კაცი, მე მაქვს პრეტენზია რომ წესიერ კაცთან და გუნდთან მაქვს პარტნიორობა და ეს არის მესიჯი, ხო? თუ ვინმე საწინააღმდეგო გვაქვს, მოვიდეს და დაასვა შეკითხვა. მოკლედ, გემშვიდობებით ძალიან პოზიტიურად, ჩემი აზრით და ოპტიმისტურად, იმიტომ რომ პოულობთ ადამიანებს ჯერ კიდევ, რომლებსაც აქვთ ოპტიმისტური დამოკიდებულება მომავლის მიმართ, საქართველოს განვითარების მიმართ და ეს იმედი და ეს ოპტიმიზმი აუცილებლად დაგვეხმარება რომ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა იმ ჯოჯოხეთზე. კი, ბოლოში მაინც ჩვენ მოვიგებთ ეგა სადღიგრძელო. რასაკეთებ იმისთვის რომ ბოლოში მოიგო? ჩვენი აზრით ეს აქტივობა არის ეგ, რომ მოიგო, გჭირდება მოქმედება. ეს მოქმედება არის კონკრეტული და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ 6 დეკემბრის შეხვედრა დაბადებს ახალ აქტივობებს, რომლებიც გაიშლება და გახდება მართლაქმედით. სხვა ვიდეოებსაც ჩავწერთ ამასთან დაკავშირებით და შეგხვდებათ იმედი გვაქვს. აბა დროებით, გემშვიდობებით, მადლობა რომ ხავთ ჩვენთან, დარწმუნებული ვარ არ მოგაწყენდით. კარგად.